მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ. დიდი გამოცდილება არ მაქვს ახლა მე ამ პრეზენტაციების გაკეთების და სემინარების ჩატარების, მაგრამ შევეცდები რომ მაქსიმალურად თქვენი ინტერესი დავაკმაყოფილო. მე ვიფიქრე დაუშვათ 1 საათში, საათნახევარში რისი თქმა შემეძლო დაუშვათ თქვენთვის და გადავწყვიტე რომ შეიძლება ბევრს ვერ მოვასწრებდი მაინც და ზოგადად მესაუბრა ამ თემაზე და მოკლედ თუ უფრო რაიმე საკითხზე მათ დაგჭირდებათ ჩაძიება, ნუ დამისვათ კითხვას, ეგეც არ არის პრობლემა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ტერმინს თვითონ ვიდეო ანალიზს უფრო და უფრო იშვიათად იყენებენ მსოფლიოში. სიმონ ისმის შემეხება. კი, ისმის, დავით. გვესმის. წერა გაითიშა პატარა ჩაითვლის. მოკლედ სულ უფრო იშვიათად იყენებენ ტერმინს მსოფლიოს მასშტაბით ტერმინს ვიდეო ანალიზი, უფრო იყენებენ შესრულების ანალიზი. რამე თუ შინაარსობრივად ის, რასაც ჩვენ ანალიზს ვუკეთებთ, არის სწორედ შესრულება პირველ რიგში და უმთავრესი ფუნქცია ჩვენი ეს არის. მოკლედ აქ დღეს ვისაუბრებთ მოკლედ რატომ როგორ და როდის უნდა გავაანალიზოთ და მოკლედ რისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო, საიდან წარმოიშვა საჭიროება. ეს ახლა კითხვა კი არის, მაგრამ ეს არ არის თქვენთვის დასმული კითხვა. არ გაწვალებთ და პირდაპირ გეტყვით მოკლედ რა არ არის ჯერ შესრულების ანალიზი. ეს არ არის ციფრები და ციფრები, ეს არ არის ჩანაწერები, კამერები, კლიპები, თუმცა ეს ყველაფერი შემადგენელი ნაწილი არის. უпростоრად საწყისი წერტილია, ასე ვთქვათ, საიდანაც იწყება ეს ყველაფერი. ვიდეო შესრულების ანალიზი მოკლედ. თუმცა ეს არ არის შესრულების ანალიზი. ეს არ არის პრობლემების გასწორება კომპიუტერებზე და პროგრამებზე დაუშვათ. ან კიდევ ის მექანიკური სამუშაო, რასაც ქვია თამაშის დაჭრა, თუნდაც ლაივ რეჟიმში. მოკლედ რა არის შესრულების ანალიზი? პირველ რიგში, როგორც გითხარით, ეს არის გუნდის შესრულების გაზომა. გაზომას მე მიუბრუნდებით შეგვიძლია გავაზროთ შესრულება ზოგადად. ან თუ გნებავთ ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ დიალოგის რეჟიმშიც. საინტერესო იქნება თქვენი აზრიც. შესრულების ანალიზი აგრეთვე არის მოთამაშეების ცოდნის გაძლიერება, მოთამაშეების და მწვრთნელების დახმარება თამაშებისთვის მოსამზადებლად და პროცესების მართვა. ნაწილობრივ ყველა ამ საკითხს მიუბრუნდებით ჩვენ. არანაირად არ შეიძლება რომ ეს ანალიზი იყოს გართულებული. ეს უნდა იყოს რაც შეიძლება ლაკონური და მარტივი მწვრთნელებისთვის, მოთამაშეებისთვის აღსაქმელად და ეს არის პირველ რიგში მათი ქმედებების შეფასება და თუ მათ ვერ აღვიქვეს ეს და აქის აფხმაზე თუ დრო დაკარგეს დიდი
ძალიან დიდი პრობლემა არის სამომავლოდ. აგრეთვე შესრულების ანალიზი არის მუდმივი სწავლა და განვითარება. ეს ამას მიხვდებით კიდე შემდეგი სლაიდებიდან, რატომ არის ეს ესე. რამე თუ როგორც ტექნოლოგიები, თანამედროვე ასევე პროგრამები და უშუალოდ სისტემები მართვის ძალიან სწრაფად ვითარდება სოფლიოში და ისევე როგორც თვითონ რაგბი ვითარდება და ნაბიჯი თუ არ აუწყეთ, მოკლედ ძალიან გაგვასწრებენ. რატომ არის მოკლედ მნიშვნელოვანი და რა გამოიწვია ასე ვთქვათ შესრულების ანალიზის როგორც ცალკე დისტანციის წარმოშობა. ზოგადად ადამიანის გონება ისე არის მოწყობილი, რომ გარკვეულწილად ეგოისტია და სიამოვნოს ყოველთვის იმის წარმოდგენა, რომ თვითონ არის მართალი, მისი იდეა არის ყველაზე ჭკვიანური, მისი ლოგიკა არის ერთადერთი სწორი და ყოველთვის იგულისხმებს ფაქტებს, რომელიც აწყობს იმ შემთხვევაში. ამავდროულად მეორეს მხრივ ჩვენი გონება აიგნორებს ისეთ ინფორმაციას, რომელიც თავისივე წარმოშობილ იდეებს ეწინააღმდეგება. გამოწვევა, ასე ვთქვათ, ამ იდეების. ეს ფრაზა ახლა რასაც თქვენ უყურებთ არის ცოტა ისეთია ლოზუნგივით არის, მაგრამ საინტერესო ფრაზაა. მადლობა მომენტის ტენდენციურობას, სტრესს, დაღლილობას და წნეხს. ანუ, როდესაც მწვრთნელები და მოთამაშეები სტრესში არიან, დაღლილები არიან, წნეხში არიან, შესაბამისად სწორად ვერ ანალიზებენ სიტუაციას და მოვლენები აბსოლუტურად სხვანაირად ამახსოვრდებათ თურმე, ვიდრე ეს სინამდვილეში ხდება. ამაზე არაერთი კვლევა არის ჩატარებული. ერთ-ერთი ახლა ეს ფრაზები რაც მიწერია არის ამერიკული ფეხბურთის მწვრთნელებზე აკადემიაში ჩატარებული. ძველია, მაგრამ შემდეგ განაახლეს ეს კვლევა და არაფერი განსხვავებული შედეგი არ მიუღიათ. თურმე მწვრთნელებს არ შეუძლიათ გაიხსენონ მატჩის მნიშვნელოვანი მომენტების 40%-ზე მეტი. შესაბამისად, მათი გონება რეალურ ფაქტებს და მოვლენებს ამატებს კიდე დამატებით. მათთვის სასურველ ან როგორ უნდათ რომ ყოფილიყო ისეთ ინფორმაციას და შედეგს იღებენ როგორც წესი არა ობიექტურს. ეს ასე ვთქვათ, წესად არის, რასაც ახლა წაგიკითხავთ. შესრულების ანალიზი არის მომენტთა შეგროვების მეთოდოლოგია, რაც წარმოადგენს ობიექტური დაკვირვების სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს სასარგებლო ინფორმაციის შესრულების გასაუმჯობესებლად. ანუ ამომავალი წერტილი შესრულების ანალიზში არის, რა თქმა უნდა, პირველადი მონაცემების შეგროვება. იქნება ეს ვიდეო მასალა დაუშვათ, იქნება ეს მოთამაშეების შესახებ, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია, თუ მოთამაშეთა ფიზიკური კონდიციების შესახებ ინფორმაცია და ასე შემდეგ. ბევრი სხვადასხვა ფაქტორი შეიძლება იყოს. აქედან იწყება შესრულების ანალიზი, აქედან იწყება შემდგომი დავალებების გაცემა, აქედან იწყება მზადება მომდევნო მატჩისთვის და დაუშვათ და მომდევნო მატჩისთვის და შემდგომში ეს პროცესი გრძელდება. ამასაც დაუბრუნდებით.
მოკლედ აქ არის ერთ-ერთი ფაქტორი ეს debriefing-ს რაც შეეხება. იმის გამო რომ ჩვენ რაც ზემოთ აღვნიშნე ერთი ადამიანის გონება როგორც წესი არ არის ობიექტური, არის სუბიექტური როგორც უმეტეს შემთხვევაში. რა თქმა უნდა ეს არ ეხება ყველას, რა უმეტეს შემთხვევაში ესეა. განსაკუთრებით ემოციურ ადამიანებში მნიშვნელოვანია აი debriefing-ის ფაქტორი, რომელიც კოლექტიურ მართვას გულისხმობს ნაწილობრივ და პერიოდულ კონსულტაციებს ვარჯიშის განმავლობაში, თამაშის განმავლობაში, თამაშის მერეც დაუშვათ და მოკლედ ეს debriefing-ის ფაქტორი მნიშვნელოვანია რომ ავიცილოთ ეს ნეგატიური მდგომარეობის განვითარება და სტრესული რეაქციები რაც აუცილებლად გამოადგებათ მოთამაშეებს ფსიქოლოგიურად სტაბილურები რომ იყვნენ. თერავთ ახლა ეს სპეციალისტები მყავს ამოღებული თუმცა ვიცით თქვენ რომ რაგის მსმენელებიც არიან მსგავს სიტუაციაში ხშირად აი ეს მსგავსი ემოციები როგორც წესი არ იძლევა რომ მათ ობიექტურად იმოქმედონ განსაჯონ შეაფასონ სიტუაცია ობიექტურად ანუ ეს ემოცია ძალიან უშლის ხელს ცივი გონებით აზროვნებას და გადაწყვეტილებას, სწორი გადაწყვეტილებების მიღებას. როგორც წესი, ეს ზედმეტი ემოცია გააჩნია როგორი ემოციაა, თოვანების ემოცია შეიძლება დაუშვათ გამოიწვიოს სიტუაციის კიდევ უფრო გალამაზება, ან დაუშვათ გაბრაზებულ მდგომარეობაში გაბრაზების ემოციამ გამოიწვიოს ანალოგიურად შესაბამისად პირიქით იმოქმედოს შეფასებაზე რა სიტუაციის და შესაძლოა საერთოდ კონტროლი დაკარგოს სიტუაციაზე მართვა ვეღარ შეძლოს თამაშის მწვრთნელმა. ეს არის ბევრი არაფერია ვითომ და მაგრამ როგორც ხედავთ ამ ნახაზზე ემოცია და ეს ტენდენციურობა რაც არის აზროვნებაში ტენდენციურობა ერთი მიმართულებით გუნავს შედეგი აბსოლუტურად სხვა მიმართულებით ესე წარმომიდგენია მე მაგალითად ეს ემოციების გონების და შედეგის ურთიერთობა როგორ გავაანალიზოთ მოკლედ როგორ გავაანალიზოთ რა არის პირველ რიგში debriefing-ი და რისთვის არის ეს ეხლა თქვენ ამ შემთხვევაში ეს debriefing-ი არის მატჩის შემდგომ მოედანზე დაუშვათ ხშირად არის ხოლმე ხო ჩვენთანაც მსგავსი სიტუაცია ეს მნიშვნელობა არ აქვს თამაში მოიგეს თუ წაგეს მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში debriefing-ი არის ძალიან მნიშვნელოვანი თურმე იმისათვის რომ ყველა ნეგატიური ფაქტორი დაუშვათ ახლა გინდაც მოგებულ თამაშზე მე ძალიან ბევრი მოთამაშე ვიცი ვინც უკმაყოფილოა თამაშით თავის თამაშით პირველ რიგში თქვენც იცნობთ ბევრს ალბათ და სუთხასიათზეა თუდად არის განწყობილი და ეს debriefing-ი აუცილებელია იმისათვის რომ მოთამაშეებს რწმენა შეუნარჩუნოთ საკუთარი თავის გაუძლიეროთ უფრო სწორად და მაქსიმალურად შევამციროთ სტრესული რეაქციები და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გამოიწვევს იმას რომ შემდეგი თამაშისთვის მოთამაშე გაცილებით უფრო მომზადებული იქნება ფსიქოლოგიურად და წნეხის ნაკლები ექნება გაცილებით უფრო ნაკლები
კვლავ როგორ ეხლა ინდივიდუალური შეფასება და თვითანალიზი. ელიტაში მოთამაშე ჩვენი მოთამაშეები მიჩვეული არიან ხშირ შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ საფრანგეთში ეს შეფასების ანალიზი იმ დონეზე არ არის დაუშვათ როგორც ბრიტანული კულტურის ქვეყნებში, მაინც მათი პროფესიონალიზმი დან გამომდინარე ისინი ყოველთვის სხვანაირად არიან მობილიზებული უფრო უცხოეთში, საფრანგეთში მოთამაშე, ელიტაში მოთამაშეები და როგორც წესი ისინი სულ მუდმივად მუშაობენ საკუთარ თავზე. ამ შემთხვევაში ახლა ან დებრიფინგის ამბავი გავიარე და ეს არის დაუშვათ ამ შემთხვევაში არის თურმე ესე რომ ელიტური მოთამაშეები მატჩის შემდეგ რაც შეიძლება მალე უნდა მოახდინონ თავისი შეფასება, თვითშეფასება. ანუ დროის ფაქტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რამდენ ხანში შეეძლებათ მათ საკუთარი თამაშის ნახვა, შეფასება, განხილვა და ანუ მოკლედ დროში ანალიტიკოსები ძალიან შეზღუდულები ვართ. ანუ ეს ერთ-ერთი ფაქტორია ჩვენი პროფესიის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ რაც შეიძლება მალე მივაწოდოთ მწვრთნელებს და მოთამაშეებს დაჭრილი თამაში, სტატისტიკები, ციფრები და ასე შემდეგ, მაქსიმალური ინფორმაცია. მე არ მეზარება თუ გნებავთ მე წაგიკითხავთ ყველაფერს რაც აქ წერია, მაგრამ იმდენი ტექსტი არ არის რომ ვერ მოასწროთ საკითხვა რა. მე მირჩევნია რომ წაიკითხოთ თქვენ და მე შესაბამის ტექსტს მოგიყვებით ასე. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია მოთამაშეებისთვის ის რომ სწრაფად მოახდინონ ეს თვითშეფასება. ეს არის ხსნის მათთვის ზედმეტ სტრესს, რომელიც გამოწვეულია აი თუნდაც იმითი, რომ არ არის მოთამაშე დარწმუნებული მისი თამაშის შესრულების ხარისხით, შესრულებით ზოგადად და ეს უკვე როდესაც ნახულობს ის თავის თამაშს, ას თუნდაც ცუდი იყოს და ცუდი ნათამაშები კონდეს, მაინც ამშვიდებს აძლევს ცივგონებაზე ანალიზის შესაძლებლობას და მოკლედ ხო, განსაკუთრებით ეფექტურია ეს ყველაფერი, როდესაც მოთამაშეებს მკაფიოდ აქვთ თავისი როლები გათვითცნობიერებული, რაც უფრო მაღალია მათი პროფესიონალიზმი, როგორც წესი, უფრო ეფექტურია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუნდაც იმიტომ რომ მათი თამაშის ცოდნა გაცილებით მაღალია, ვიდრე დაუშვათ ახალბედა მოთამაშეების ან სამოყვარულო კლუბებში ვინც თამაშობს მათი. ეს არის ინდივიდუალური შეფასების ჩვენი ფანჯარა, რასაც ვიყენებთ. ანუ მოკლედ რო აგიხსნათ ეს უკვე ეს არ კეთდება ლაივში, უკვე ინდივიდუალურად როდესაც ვჭრი მე თამაშს, მაგის შემდეგ უკვე გუნდის კომპიუტერებში არის ეს ფაილი მოთავსებული და ნებისმიერი მოთამაშე, რომელიც თავის სახელს შეიყვანს, ანუ ფანჯარაში შეცვლის გვარს, თავის გვარს, ჩაწერს, ამოაგდებს ეს თავის ციფრებს იმ კონკრეტული თამაშისას რა. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ რამოდენიმე თამაშის ერთადაც გაკეთდეს, თუნდაც მთელი კამპანიის ციფრები იყოს ერთად. შეიძლება ამ ფანჯარას კიდე დაუბრუნდე მე შეიძლება დამჭირდეს და გინდათ ცოტა ხანი უყუროთ ამ ფანჯარას.
გუნდურ შეფასებას რაც შეეხება გუნდური და ჯგუფური განხილვები როგორც წესი გაცილებით უფრო შედეგის მომცემია ვიდრე ინდივიდუალური და გამოიყენება უფრო გუნდის სტრატეგიის დასალაგებლად დაუშვათ რაღაც ახლის საძიებლათაც კი დაუშვათ რომ გააჩნია მწვრთნელებს რომ ჩვენ შემთხვევაში არის ხოლმე ხმამაღალი განხილვაც გააჩნია კრებებსაც ხმამაღალი განხილვების არის ხოლმე დაუშვათ თუ რაიმე არ გამოვიდა დაგეგმილი რა იყო მიზეზი როგორ შევაწწოროთ რა არის შესაძლებელი და ასე შემდეგ ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს გუნდური განხილვები განსაკუთრებით როგორც წესი ახალგაზრდა ახალბედა მოთამაშეებისთვის არის ეს უფრო მნიშვნელოვანი იმიტომ რომ გამოცდილმა მოთამაშემ როგორც წესი თვითონვე იცის ძირითადი შეცდომები რაც დაუშვა ან რაც კარგი გააკეთა ახალბედას ყოველთვის სჭირდება წახალისება ყოველთვის სჭირდება სწორი ფიდბექი იმისათვის რომ როგორც ფსიქოლოგიურად ასევე რაგბის ცოდნაშიც ცოდნას გაუღრმავდეს რაც შეეხება ახლა ტექნოლოგიებს ეს ახლა მარტო ვიდეო ანალიზს არ ეხება მწვრთნელებსაც ეხება როგორც თავში აღვნიშნე ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება აქ ახლა ნახაზე თქვენ ხედავთ აი ენდონ კამერა დგას ერთი თავზე ადევს თავზე უკეთია მოთამაშე შლემზე კამერა ხედავთ აგერ უკაბელო ვიდეო გადაცემის სისტემას აი რომელსაც აგერ კომპიუტერში ხედავ და გოგუები იყენებენ ანუ ეს სისტემები გააჩნია მწვრთნელს გააჩნია მწვრთნელის მუშაობის სტილს და გააჩნია ბიუჯეტს პირველ რიგში რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან ძვირი ღირს საკმაოდ ძვირი ღირს ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი არ არის ახლა რაც სურათზე ჩანს რა თქმა უნდა გაცილებით მეტია რაც არ ჩანს თუმცა არ შეიძლება რომ მუდმივად უნდა ვატაროთ ექსპერიმენტები, ახალი ტექნოლოგიები დავნერგოთ და ამით ჩვენ ცოდნასაც ვიმაღლებთ და მუშაობის ენთუზიაზმსაც, რაც ახალი ტექნოლოგიები შემოდის, მით უფრო მეტია გამოწვევა რა. მეტია შესაძლებლობაც და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში აისახება ჩვენს ანალიზზე და გუნდის თამაშზე და მწვრთნელების მუშაობაზე. აუცილებელია რომ ეს ტექნოლოგიები იყოს მოსახმარად მარტივი და მონაცემის ამოღება შეიძლებაოდეს რაც შეიძლება სწრაფად. ეს კრიტერიუმებია ის ორი ძირითადი რითიც განისაზღვრება კარგია თუ არა ესა თუ ის ტექნოლოგია. მონაცემთა ამოღების სისწრაფეს რაც შეეხება აი ეს უკაბელო რასაც ვიძახე, აი სხვა შორის კარების უკანაც კამერა დგას, ახლა ეს ძველი მოდელი დგას, თუმცა არსებობს ახალი მოდელი, დაუშვათ ვიღაცა მწვრთნელები, გარკვეული მწვრთნელები ვინც coach box-იდან მართავს ვარჯიშს და მასე აუტის ხასთან მოკლედ ყავს მწვრთნელები, რომლებიც გუნდთან უშუალოდ მუშაობენ და თავისუფლად შეუძლია გამოსახულება მიიღოს დაჭრას ლაივში ვარჯიშზე არის საუბარი ამ შემთხვევაში დაჭრას და შესაბამისი ვიდეოებით მუდმივად მოამარაგოს მწვრთნელები მოედანზე რომლებიც ეგრევე აჩვენებენ მოთამაშეს მოკლედ ეს ერთ-ერთი სისტემაა რითიც დაუშვათ ცდილობენ მწვრთნელები რომ გააუმჯობესონ
გუნდის შესრულების ხარისხი. ხო, როგორ ინტეგრირდება სტატისტიკა ვიდეოსთან? ანუ ესეც მინდა რომ წაგიკითხოთ. სტატისტიკა შესრულებაში ცვლილები დავინახოთ, გავზრდოთ და დავინახოთ სეზონის განმავლობაში. ისინი უნდა იყოს შერწყმული და დაკავშირებული ვიდეოსთან, რათა მოხდეს მათი მნიშვნელოვანი კონტექსტის სწორი აღქმა. რას ნიშნავს ეს, მოკლედ, ეს ყველაფერი? სტატისტიკა აუცილებლად უნდა იზომებოდეს დროში. არაფრის მომცემი არ არის ციფრები, სიტყვაზე ვიძახით, დათო რამიშვილმა რამდენი ბოჭვა გააკეთა. თუნდაც ერთ თამაშში დავუშვი. აი შემდეგი პუნქტი არის, მან მოთამაშეებს არ უნდა ქონდეს ამ საზომით მანიპულირების საშუალება, აი იგივე ბოჭვებზე რო ვთქვათ მაგალითად, ხო? ანუ ჯერ პირველს დავამთავრებ, არაფრის მომცემი არ არის, დავუშვათ რამდენი პასი მაქვს გაკეთებული, დავუშვათ კონკრეტულ თამაშიც თუნდაც თუ ეს არ იქნება შედარებული შესაბამის პერიოდთან. იგივე ჩვენც რომ ვაკეთებთ ახლა ტიერ 1-ის გუნდების სტატისტიკას არ ვადარებთ ტიერ 2-ისას ჩვენ თამაშებს გულისხმობ, თუმცა ვადარებთ დაუშვათ წლევანდელი 1000-ის როგორც ქვია, რა ვიცი, 1000-ის თამაშების სტატისტიკას გასული წლებისას დაუშვათ ტიერ 1-ის გუნდებთან რო გვაქვს დაუშვათ თამაში წლევანდელი სად არის ზაფხულის ტესტები, მაგრამ პირობითად ვამბობ, შეიძლება შედარდეს ზაფხულის შემოდგომის ტესტებთან ან გასული წლის ზაფხულის და შემოდგომის ტესტებთან, რამე თუ დაახლოებით მსგავსი გუნდებს ვეთამაშებით ხოლმე ყოველწლიურად. და ამის მიხედვით უნდა მოხდეს კონკრეტული ციფრების შეფასება. თუ არ იქნება ეს ხო, რას ნიშნავს ახლა მოთამაშეებს არ უნდა ქონდეთ ამ საზომების მანიპულირების საშუალება? არ შეიძლება, აი, ეხლა ბოჭვა ვახსენე და არ შეიძლება რომ მოთამაშეს აი ინდივიდუალურ სტატისტიკაში მაგალითად ერთი წუთი დავბრუნდები მე ფანჯარას. არ შეიძლება რომ მაგალითად აი დაცვის მხარე არის მარჯვენა მხარეს, მარჯვენა სვეტი და აქ არის მაგალითად ბოჭვების რაოდენობა, ბოჭვის ცდელობა, ეფექტური, პასიური და გაფუჭებული ბოჭვები, ხო? მაგრამ აუცილებლად არის ქვეშ პროცენტი გამოყვანილი. როდესაც მოთამაშეები ცდილობენ რომ ზოგ შემთხვევაში ცდილობენ რომ არაჯანსაღად წარმოადგინონ თავისი ციფრები, ანუ ხარისხზე კი არ იმუშაონ დაუშვათ იგივე ბოჭვის და მაღალი ბოჭვის პროცენტი ქონდეთ. აი მგლის ქვეშ რო პროცენტი ხაზია 64% ნიშნავს სწორედ მაგ ბოჭვის ხარისხს რამდენად აგრესიული იყო მოთამაშე დაცვაში. ნიშნავენია რომ აი ეს პროცენტები თქონდეს გამოყვანილი და არა ბოჭვების რაოდენობით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა მაგალითი ქონია იმისა, თუნდაც ჩვენს ნაკრებში, როდესაც მოთამაშეს როგორც წესი ყველაზე მეტი ბოჭვა აქვს გაკეთებული, თუმცა ეს პროცენტი 64 რაც წერი აქვს დაუშვათ 50%-ზე დაბლა. ხშირ შემთხვევაში 30%-ზე დაბლაც. და ის ბედნიერია იმითი, რომ აი მე ყველაზე მეტი ბოჭვა შევასრულე. ამას ხويა ზუსტად სტატისტიკით მანიპულირება და მაგით არ უნდა მივცეთ საშუალება მოთამაშეებს რომ ეს მოახდინონ. არსებობს სხვადასხვა გზა, მაგალითად ლევანს აქვს ხოლმე აუშვათ მატჩის მგელი და შეიძლება იყოს პირობითად ვამბობ მოთამაშე რომელიც ყველაზე
მაღალი ხარისხის ბოჭვებს ასრულებდა და ეს პროცენტი აქ დაუშვათ ყველაზე მაღალი. შეჯიბრება არის ხოლმე ესეთი slide-show პრეზენტაციებზე წარმოდგენილი. არის ხოლმე ნომინაციის მიხედვით მოთამაშეები დაუშვათ ბურჯები და მეორე ხაზი დაჯგუფებულია უკერი მესამე ხაზთან დაუშვათ ცენტრები და უკანა სამი კაცი დაუშვათ ნახევარდაცვა და გამოყვანილია მათი რომელიმე არა აქვს მნიშვნელობა შესრულების პროცენტი. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე და ეს არის ხალხო ის ეკრანი, რომელიც მაქვს ხოლმე მე თამაშის დროს. თამაშის მიმდინარეობის დროს, როდესაც ვჭრით ხოლმე ლაივში ამ ყველაფერს, ამ წინა ფანჯარას უფრო გადიდებულსაც გაჩვენეთ შემდეგ სლაიდზე. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ აი ეს ფანჯარა, რომელსაც ახლა წინ უყურებთ, აი ეს შემდეგ სლაიდზე არის. აი ეს ციფრები იცვლება თამაშის განმავლობაში მიმდინარეობისას, როდესაც მე თამაშს ლაივ რეჟიმში ვჭრი. რა ვიცი, ახლა მცნელები ვინც ხარ, წარმოიდგინეთ ახლა თქვენი თავი, როდესაც შესვენებაზე გადიხარ და გაქვთ მონაცემი დაუშვათ ბურთის ბლობაზე და ტერიტორიაზე მოედნის რა მონაკვეთში რა პროცენტი გაქვთ ბურთის ბლობის და ადარებთ მოწინააღმდეგის ანალოგიოს ბურთის დაკარგვა იქნება ეს თუ დაუშვათ ხაზის გაჭრა, აუჩი შერკინებაში სტატისტიკა. ასევე მარცხენა კუთხეში დაბლა თქვენ ხედავთ რაქის სიჩქარეს, სწრაფი რაქის პროცენტებს და 22-ში შესვლის ეფექტურობას რა, ანუ ეს იგულისხმება, რომ რამდენჯერ შევერდით ჩვენ მოწინავე, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ახლა ბელგიის თამაშის სრული სტატისტიკა, საბოლოო სტატისტიკა რა, რეალური ციფრებია და ვიჩვენებთ, რომ 23 შესვლიდან ბელგიის 22-ში 12 ჯერ ქულა ავიღეთ ჩვენ და თითო შესვლიდან, ხო ეს არის 52%, თითო შესვლაზე 2.6 ქულას ვაკეთებ. ეს აი ამას გულისხმობდა სწორედ ის, რაზეც თავიდანვე პირველ რიგში ვსაუბრობდი. შესრულების სტატისტიკა. როგორ გავზომოთ უფრო სწორად შესრულების სტატისტიკა. მსგავსი ციფრები ვზომავთ სხვა ალტერნატივა ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს და თუ ვინმეს გაქვთ, სიამოვნებით მოგისმენთ. მულტიდისციპლინური მიღწევები ეს ნიშნავს სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან როგორი ურთიერთობა უნდა გქონდეს დაუშვათ იგივე ვიდეო ანალიტიკოსი და ცალსახად ყველა სფეროს წარმომადგენელთან უნდა გქონდეს ძალიან მჭიდრო კავშირი და ურთიერთობა. ცალ-ცალკე შემიძლია განვიხილო რატომ და როგორ მცნელებთან ფიზმომზადების მცნელი იქნება ეს ტექნიკური მცნელები, თერაპევტები, ექიმები, მენეჯერები, ნებისმიერ გუნდის სტაფს წარმომადგენელთან ჩვენ მჭიდრო კავშირი უნდა გქონდეს იმის გამო, რომ თითოეული მათი მუშაობა გავლენას ახდენს ჩვენს მუშაობაზე და პირიქით რა. რამე არ მინდა გამოჩეს და თვალს ვავლებ ხოლმე დაწერებს. ხო, ერთ-ერთი ფაქტორი, რაც ჩვენთან არ არის, ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგია თუ არის გამეხარდება, ეს არის სტაჟირების სისტემა არ არსებობს ჩვენთან და სამომავლოდ თუ მოგვეცემა მაგის საშუალება, შესაძლებლობა აუცილებელია ეს ფაქტორი, იმიტომ რომ მსოფლიოს ყველა წამყვან ქვეყანაში არის ეს სისტემა, სტუდენტები, ვალანტიორები მიდიან საბოლოო ჯამში ეს სტაჟირებას გადიან და ვისაც კარგი მონაცემი აქვს ამ ანალიზის კუთხით ტექნიკური
პროგრამები, კომპიუტერები, ტექნიკა საერთოდ კარგად ესმის, ის საბოლოოდ რჩება და გამოდის კარგი ანალიტიკოსი. მე მაგალითად ვიცნობ ისეთებს რამოდენიმეს, რომლებიც მათ დაიწყეს ესე სტაჟიორებად გუნდში სტუდენტობისას და შემდეგ არ გამოვიდნენ დაუშვათ ვიდეო ანალიტიკოსები, არც აპირებდნენ საბოლოო ჯამში, მაგრამ სწავლდნენ სპორტის მეცნიერების კუთხით დაუშვათ ან სხვა კუთხით, მწვრთნელის ასისტენტად და არიან ეგეთებიც მოკლედ სტაჟიორების სისტემა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყავდეს იმიტომ რომ სტაჟიორი ერთი ყოველთვის არის მონდომებული რომ მან მიაღწიოს მეც და საბოლოო ჯამში გენერლობას ამ საკითხში რა თქმა უნდა ყველა ნორმალური და ხო და მუდმივად თან ეს სტაჟიორების სისტემა არ გვაძლევს ჩვენ საშუალებას დაუშვათ არ მოგცემს საშუალებას ვიდეო ანალიტიკოს რომ დაუშვათ მოეშვა იმიტომ სტაჟიორი ყოველთვის არის აქტიური ყოველთვის არის ცნობის მოყარე ყოველთვის ცდილობს რომ დაუშვათ გაჯობოს საბოლოო ჯამში რაღაც ისეთი აღმოაჩინოს რაც მე არ ვიცი დაუშვათ ну მეც ყურადღებით უნდა ვიყო ამ შემთხვევაში და ეს არის კარგია სხვათა შორის არ გაძლევს გოდუნების საშუალებას და მუდმივ მუშაობის პროცესში ვარ მეც რა ეს ახლა არის ასე ვთქვათ წრე რომელიც არ არის სრულყოფილი მე ვთვლი მაგრამ ეს აი მცირედად ასახავს იმ ეტაპებს რასაც ჩვენ მუდმივად გავდივართ ხოლმე მომზადების პროცესში და თამაშების პროცესშიც მათ შორის ხედავთ აქ თქვენ რომ არის ნებისმიერი სეგმენტიდან სექტორიდან რომ დაიწყოთ აქ მოწინააღმდეგის შესრულების შეფასება დაუშვათ ერთი ეტაპი შემდეგ მოდის დაუშვათ დაგეგმვა და პრაქტიკული განხორციელება შემდეგ შესრულება შემდეგ მიმდინარე ანალიზი ამ შესრულების შემდეგ ამ შესრულების შეფასება აქედან გამომდინარე ისევ და ისევ დაგეგმვა და პრაქტიკაში განხორციელება და ეს წრე მუდმივად რეალებს ეს არის ძალიან ზოგადი თუ გნებავთ მე შემიძლია ვისაუბრო ანუ ეს ეტაპებიც კიდე როდის ხდება ასე ვთქვათ ეს ვიდეო ანალიზი და რეალურად მუდმივად ხდება რა აი რაც ჩამოთვლილია ეტაპები ეს მატჩია კვირები კომპანია წელი ეს ყველაფერი და ეს მუდმივი პროცესია და ერთ-ერთიგივე წრეზე ტრიალებთ ასე ვთქვათ რა მაგ რამოდენიმე სლაიდი ცოტა ფილოსოფიის ცოტა ფილოსოფიის კუთხით რა გვის რა ანალიზის ფილოსოფიის კუთხით თუ გნებავთ გაჩვენებთ თუ გინდათ გავაგრძელოთ დამისით კითხვები და ამ თემაზე ვისაუბროთ რაც აქამდე გითხარით რა სიტყვით გონი ჯობია რომ ეს რაღაცა ამოვწუროთ და მე გადავიდეთ კი დავით გვესმის მოდი გავაგრძელოთ და მე დავსვათ კითხვები დავასრულო ანუ გავყვე ის ფილოსოფია რაც კი ეს ცოტა ისეთი საკითხია რა უშოთ შეიძლება არის ხალხი ვისაც საერთოდ არ აინტერესებს ამ კუთხით ამის დანახვა თუმცა ეს არის დაუშვათ ფილოსოფიური ასპექტი რაც არის ამ მონაცემებთან თქვენი ურთიერთობა მიზანმიმართული და სისტემური მეთოდის სამიზნეზე ფოკუსირება კომუნიკაციის სტრატეგია უკუქცევითი სწავლება უკუქცევით სწავლებაში გულისხმობ რომ როგორც მზად უნდა იყოთ რომ ვიყოთ ყველანი ალბათ როგორც ცოდნის მიღებაზე ასევე გაცემაზე ცოდნის
მუდმივი დაძაბულობა ჩვენ საქმიანობაში, განსაკუთრებით სამწნელო საქმიანობაში აუცილებელია რომ ჩემ შემთხვევაში ეს მონაცემებსა და ანალიზის სტორი ინტეგრაცია მოხდეს და იყოს ბალანსი დაცული. აქ არის რაზე საუბარი, რომ არანაირად არ გამომადგება მე ზედმეტი ინფორმაცია დაუშვათ, ანუ უпростоრად უნდა ვიცოდე მე ზუსტად რა ინფორმაცია მჭირდება, რამდენი ინფორმაცია მჭირდება, იქიდან გამომდინარე მე ეს ინფორმაცია მე სწრაფად უნდა დავამუშავო და მივაწოდო მსმენელებს და მოთამაშეებს. არ უნდა მოკიდოთ ხელი ისეთ საქმეს, რაც არ არის საჭირო ამ ეტაპზე და ზედმეტი დროის ხარჯვა შეიძლება იყოს ჩვენთვის და არავისთვის საინტერესო არ იყოს. ეს როგორი ურთიერთობა გვაქვს ჩვენს შეიძლება გქონდეს ჩვენ მონაცემებთან. აი ხედავთ თქვენ აქ ლაპარაკი არ უნდა ახსნა არ დაჭირდება მე მგონი. ერთი და იგივე სურათი სამ სხვადასხვა პრიზმაში არის განხილული და არის ოპტიმიზირებული შუაში. ანალიზთან ჯანსაღი ურთიერთობა ნიშნავს მივხვდეთ როდის არის საკმარისი. სწორედ იქიდან გამომდინარე, ზედა სლაიდიდან გამომდინარე, წვრთნელიც და ანალიტიკოსიც ცალ-ცალკე უნდა მიხვდნენ ამას, მაგრამ ერთმანეთსაც შეუძლია დაეხმარონ ამაში, რამდენი ინფორმაცია არის საკმარისი და სად უნდა გავჩერდეთ და იმაზე მეც აღარ უნდა წავეკოთინოთ რა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი. ანუ პრაქტიკულად რო აგიხსნათ ამ სლაიდის მნიშვნელობა, ჩვენს ირგვლივ არსებობს ხალხი, ვინც დაუშვათ ერთი და იგივე მონაცემის პირობაში მაინც რჩება სიბნელეში, მაინც ვერ იყენებს ვერაფერში იმ ინფორმაციას. მეორე არის, რომელსაც ესმის ამ ინფორმაციის მნიშვნელობა, მაგრამ იგნორირებას უკეთებს სხვადასხვა მიზეზის გამო. არის ხალხი, ვინც მუდმივად იყენებს ინფორმაციას და ეძებს კიდევ ახალ ინფორმაციებს. აი ეს რუქა და კომპასის მომენტი არის სისტემური განზრახვა. რას ნიშნავს ეს სლაიდი ახლა? მონაცემები დამუშავება, ანალიზი. აი შუაში რაც წერია, კარგი ანალიზი გააზრებული და მიზანმიმართულია, მაგრამ ადაპტირებულია შემომავალ ინფორმაციასთან. რაღაცას ჩვენ ინტუიციით ვაკეთებთ, აი ბრუნლების შემთხვევაში შემთხვევითობაზე ვართ და ინტუიციაზე დაყრდნობილი, მაგრამ არა მნიშვნელოვან ინფორმაციაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს. აი გვირაბის შემთხვევაში, აი დირექტიული რო წერია, დირექტიული ამ შემთხვევაში ნიშნავს ისეთ მიმართულებით მივდივართ, რითიც დაუშვათ ჩვენი წინამორბედები მიდიოდნენ ან მაგაზე დაყრდნობით და მივდივართ წინასწარ დასახული მიმართულები და მიზნისკენ რა. და ეს რუქა და კომპას სისტემა ჩემი მოგონილი არ არის, ანუ რუქა დიდია, დედამიწა მრგვალია და დიდია და თუ გაქვს კომპასი არ დაიკარგები. მუდმივად ახლის ძიებაში შეგიძლია მთელი დედამიწა მოიარო, ხო? მსგავსი სიტუაცია ამ ანალიზის შემთხვევაში ყოველთვის უნდა იყოს გააზრებული ჩვენი ქმედება, მაგრამ ყოველთვის უნდა შეგვეძლოს გქონდეს ლავირების საშუალება და ადაპტირებული უნდა ვიყოთ ახალ ინფორმაციებთან. ხო,
საით მიხედებით და საით მივდივართ. შემდეგი სლაიდი ესეთია. შეიძლება იყოს დაუშვათ აი როგორც მარცხენა სურათზე არის. წარსულისკენ ვიყუროთ მუდმივად სიტყვაზე და მივსტიროდეთ დაუშვათ წარსულს, ან ვიწინასწარმეტყველოთ მომავალი, როგორც მესამე სურათზეა, ან დაუშვათ დავაბალანსოთ ეს ყველაფერი, წარსულის გამოცდილება გავიზიაროთ, დაუშვათ იმისათვის, რომ გავლენა ვიქონიოთ მომავალზე, იმ კუთხით, იმ პოზიტიური კუთხით, როგორიც ჩვენ გვჭირდება ან გვაწყობს რა. ქვეშ აგერ ლოზუნგები არის და ალბათ ხედავთ, არ გვჭირდება წინ დაუხედავი ანალიზი. აუცილებლად უნდა იყოს ეს რაღაც გამოცდილებაზე და წარსულის გამოცდილებაზე და ცოდნაზე დაფუძნებული. ეს სლაიდიც კარგია. აი სათაური მინდა აგიხსნათ თუ ვინმე ვერ მივხვდით რა წერია, თუ არ შეგიძლია ის გააზიარო, მაშინ ის აღარ არსებობს. ინფორმაციაზეა რა თქმა უნდა საუბარი. არანაირი აზრი არ აქვს ცოდნას, ინფორმაციას მონაცემს. ადრე თუ გვიან იყო ადრე ამბობდნენ ესე, მაგრამ ეხლა დამერწმუნეთ, რომ ძალიან სწრაფად დაკარგავს აზრს ეს ინფორმაცია და უბრალოდ აღარ იარსებებს სულ მალე რა. აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი არის კომუნიკაცია, რომელიც აი რაც შუაში წერია, ეფექტური კომუნიკაცია თანაბრად მოსმენას და ლაპარაკს ნიშნავს. აგრეთვე რთული ფაქტორების გასაგები მესიჯებად გადათავინას. კომუნიკაცია უნდა იყოს ორმხრივი, არ შეიძლება რომ ჩუმად ვიყოთ და მარტო უსმინოთ, არ შეიძლება მარტო ვილაპარაკოთ და არავის მოусმინოთ. ორმხრივი უნდა იყოს აუცილებლად ინფორმაციის გაცვლას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენ სფეროში, ალბათ ყველა სფეროში, მაგრამ ჩვენ სფეროში და ეს არ უნდა იყოს აუცილებელია, რომ მცნელები ვინც ხართ დაუშვათ დამემოწმებით გვერდზე რომ სხვა მცნელები ყავს, ისე ყავთ, ისინი არ უნდა იყვნენ ისეთ მცნელები, რომ მაგალითად შენ რო ეტყვი მაწონი შავია, იმან როგორც მინიმუმ ის უნდა გითხრას, რომ მაწონი შავი კი არა, ობიანია დაუშვათ, თუ არ გეტყვის რომ თეთრია რა. ანუ თუ არ ხდება ჯანსაღი კომუნიკაცია, გულისხმობ არგუმენტირებული კამათი პოლემიკა თუ არ ხდება, თუ არ ყავთ გვერდზე ადამიანი, რომელსაც შეუძლია ოპონირება გაგიწიოთ, ძნელი იქნება თქვენთვის განვითარება სამომავლოდ, ასე რომ ეძიეთ გვერდში ისეთი კოლეგები, რომელიც ამ კუთხით დაგეხმარებიან. ამით დავამთავრე ეს ჩემი სლაიდები და კითხვები ვისაც გაქვთ, ან თუ გნებავთ რაიმე ჩვენება პროგრამიდან, რომელშიც მუშაობ, ან რაღაც, რა ვიცი, მოკლედ რაც გინდათ, გითხეთ. სადავარ. მე მაქვს ორი კითხვა თუ შეიძლება. კი, ბატონო. პირველი რაც არის, იყო აი ტიერ 1 და ტიერ 2-ის ქვეყნების შედარება სტატისტიკურად. და ხო არ იყო აი თუნდაც როცა სულ თითქმის ისე ხდება რომ ტონგა, ფიჯი, სამოა, რაღაც კანადა, ამერიკა და უცებ შოტლანდიას ვეთამაშეთ და აი მან ვიდეო ანალიზის პრობლემა ხო არ იყო შემთხვევით რაღაც ეგეთი. როგორ შეიძლება მაგის დაბალანსება დაუშვათ, რომ უცებ ხდება ხოლმე ესე ტიერ 1-ის გუნდი ჩამოდის. ან ჩვენ მოვეთამაშებით. დიახ. იცით როგორ არის ლევან, როგორც წესი ტიერ 1 ქვეყანას რო ვეთამაშებით, პრობლემა არ არის ხოლმე ჩვენ შემთხვევაში, ან ჩვენ მსგავს გუნდებს გულისხმობ, ეს პირადად ჩემი აზრი არის და
არ ვიცი სხვა რას ფიქრობს. როგორც წესი პრობლემა არის ხოლმე კომპლექსური რა. მრავალი კუთხით, მათ შორის ვიდეო ანალიზის კუთხით. მე არ მინდა ამით თავი გავიმართლო ახლა რაღაცით, მაგრამ აი დაუშვათ მე შემიძლია გაჩვენოთ რაც არ მოხდა ჩემს სლაიდში, დაუშვათ ისეთი ფოტო მაგალითად. ანუ ჩემი კუთხით. ეს არის ერთ-ერთი გუნდის თავენ თამაშს რა. ამან ახლა თქვენ ვისაც უყურებთ, აი ბოლო რიგებში ვინძიან 2-4 დაახლოებით 7-8 კაცი არის ვიდეო ანალიტიკოსი. დაუშვათ აი ეს ერთი მაგალითი და ეხლა მარტო აქ რაც ტექნიკა უწყვეტ ეხლა რასაც ხედავთ აქ 12-13 კომპიუტერია თავიანთი მაგის გარდა დარწმუნებული ყავით რომ 10 იმდენი ღირებულების აპარატურა უდევთ უკან და კარადებში რა. ნუ შესაბამისად იმიტომაც ყავთ ამდენი სტაფი. ჩემი კუთხით რო ვისაუბროთ რა. მინდოდა კიდევ სტატისტიკას რაც შეეხება ერთი წამით რაღაცას გაჩვენებთ. აი გამოჩნდება და გაჩვენებთ ამასაც. და აი მაგ ნოემბრის და ზაფხულის ტესტები როცა ტარდება, ეგ ხო მოკლე პერიოდში ტარდება და მაგ შემთხვევაში ანუ ეს ვიდეო ანალიზის გაკეთება ან შედარება სხვა წინა წლის თუნდაც იგივე გუნდის ვიცით როგორ არის ხა გეტყვით ახლა მარტო ნოემბრის ტესტებზე ივნისის ტესტებზე არ არის ანალოგიური ხდება ხოლმე 1000 როცა ვთამაშობ უახლოეს რამოდენიმე თამაშში გვაქვს დაჭრილი მოწინააღმდეგის რომლის ანალიზსაც ვაკეთებთ როგორც წესი ან როგორც ჩვენი თან არის პრობლემა რა როგორც წესი ტესტების პერიოდში ძალიან ცოტა გვაქვს ჩვენ მოსამზადებელი პერიოდი გახსოვთ ალბათ იტალიასთან როგორ გული დაგწვდა რომ წავაგეთ როდესაც მაგის მერე აქ მოუგეთ სამოას და ტონგას თუ არ ვწდები კიდევ ისე თამაში ანუ იტალიასთან ყველა თანხმდებოდით მაგაზე რომ გაცილებით უფრო სხვა თამაში იქნებოდა იტალიასთან რომ გვეთამაშა თუნდაც ერთი თამაში იტალიამდე ძალიან ცოტა პერიოდი გვაქვს მოსამზადებლად ერთი კვირა გვაქვს ხოლმე პირველი თამაშის წინ მერე და მერე კიდე ვაუმჯობესებთ იმიტომ რომ შემდეგ თამაშზე უკვე 2 კვირის მომზადებულები ვარ და იმის შემდეგზე 3 კვირის მომზადებული ანუ ის ძალიან დიდი პრობლემაა ის რომ მოთამაშეები შეთამაშების კუთხით არის პრობლემა და ერთადერთი ყველაზე კაი სიტუაცია მანდ არის ხოლმე მსოფლიო თასის წინ ძალიან შესაძლებლად და ასე შემდეგ. მათ შორის ვიდეო ანალიზის კუთხით გვაქვს ესეთი რადგან ცოტა გვაქვს დრო ჩვენ ვეკნობით მოწინააღმდეგის წინა თამაშებს და თუ ჩვენ ახლა ENC-ზე ყოველთვის ერთ და იგივე გუნდებს ვეთამაშებით და თუ დავუშვათ ვეთამაშებით ხო პირველ თამაში რუმინეთთან გვაქვს ვიცით მის დავუშვათ ნოემბრის ტესტების თამაშებს თუ ცოტა თამაში იყო ივნისის თამაშებსაც ვატარებთ ისა ვიღებთ ვჭრით და აუცილებლად ჩვენ და რუმინეთს შორის თამაშებს განვიხილავთ იმიტომ რომ როგორც წესი რუმინეთი ყოველთვის უყურებს ხოლმე ჩვენ წინა თამაშების სისუსტეებს ცდილობს ყოველ შემთხვევაში რომ ზუსტად დაგვარტყან ხოლმე სადაც წინა წლებში დაუშვათ უპირატესობა მათ ჰქონდათ რა აი ესეთი სიტუაცია მათ შორის გვაქვს კიდე ციფრების შედარების საშუალება არის ეგეთი პორტალი Opta ქვია რომელიც ყველა სანაკრებო თამაშს ჭრის და დებს რეპორტებს ციფრების სახით რაც გვაძლევს საშუალებას რომ აი ციფრების მოვიშველიოთ ხოლმე
თუ გნებავთ ჩამოგითვლით რა ციფრებზეა საუბარი. ვიცი, მარტო მე თუ არ მე ჩემთვის საინტერესოა, მაგრამ როდესაც თუ აინტერესებთ. კი, მაგვაინტერესებს. ეს არის ძირითადი სტატისტიკა არის, მაგალითად, თითოეულ თამაში პირველ რიგში შემადგენლობები, რა შემადგენლობით ითამაშა დაუშვათ ბოლო 5-6-7 თამაში. რამდენად სტაბილურ შემადგენლობა ყავს, რამდენი კეპები აქვს თითოეულ მოთამაშეს, ვინა საიდან შეიძლება ანუ საფრთხე იყოს, როგორც წესი ერთი 2-3 მოთამაშეა ხოლმე თითო ყველა ტიერ-1-ის გუნდებშიც ესე არის, ვიღაცა არის ლიდერი, რგოლის ლიდერი და თუ ჩვენ შევძლებთ დაუშვათ კონკრეტული მოთამაშეების ნეიტრალიზება ჩვენი სისტემის მეშვეობით, როგორც წესი რგოლის ჩაგდება ხდება რა. ანალოგიურს ფიქრობენ დარწმუნებული ვარ ის ტიერ-1-ის გუნდის ქვეყნები ჩვენზე და ანალოგიურად გვაფასებენ ხოლმე და ეს შემდეგი დაუშვათ პარამეტრებია დაუშვათ თითოეულ გუნდის საშუალოდ თამაში დადებული ლელოები დაუშვათ საშუალოდ აღებული ჯარიმები ბურთის დაკარგვები და მოპოვებები თითოეულ თამაში რა შეტევაში დაუშვათ მოგებული მეტრების რაოდენობა მათ შორის თითოეულ ბურთის ფლობაზე მოპოვებული მეტრები მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს გვაჩვენებს როგორც წესი რამდენად მორბენალი გუნდია და რამდენად შეტევის უნარიანი რა ეს ციფრები როგორც წესი გადამწყვეტი არ არის და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი არ არის ეს არ არის ხა მოთამაშეებისთვის გათვლილი ციფრები ზოგადად ნახულობენ ამას მოთამაშეები თუმცა ხო არის კიდევ დავუშვათ ყველაზე მეტ ბოჭვას ვინ აკეთებს, ყველაზე მეტ ხულას ვინ აკეთებს, turnovers ვინ აკეთებს, ჩაჭრას დავუშვათ, ბოჭვას ვინ აკეთებს. აი ესეთ პარამეტრები, ანუ ტოპ დავუშვათ 5 ბოჭავი, დავუშვათ ტოპ 5 გაფუჭებული ბოჭვა, შუთ ბოჭვას ვინც აკეთებს რა, მაზავს ბოჭვებს. ესეც ასევე მნიშვნელოვანია როგორც საუკეთესო, ასევე ვარესი მოთამაშეები ვინც არიან, ეგეც მნიშვნელოვანია ხო. პირველ რიგში როგორც გითხარი ლევან ეს ყველაფერი დამოკიდებულია ხოლმე რამდენი დრო გვაქვს რა ამ ყველაფრისთვის ყოველთვის არ გვაქვს ჩვენ დრო როცა გვაქვს დრო ამას ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ რა ზუსტად მაგიტო თქვი ის მოკლე პერიოდი რა აი ტესტები როცა არის მაშინ ძალიან მცირე და ესეთი ტესტები როცა არის ანუ მაგ პერიოდში ჩემი კუთხით მუშაობისთვის გვაქვს დრო. უბრალოდ აქ საუბარია ჩვენებას რამდენად ვახერხებ და რეაგირებას ყოველთვის ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ მე დავუშვათ მაგას გულისხმობდი ზუსტად რომ განვეს სტატისტიკა და ასე შემდეგ მაგისთვის მაქვს რა თქმა უნდა დრო ხო? მაგრამ უკვე მოთამაშეები რო ჩამოდიან ისინი ძირითადად შესრულებაზე არიან კონცენტრირებული, ლოგიკურიცაა ხო? მე მაინც დამხმარე რგოლი ვარ და იქ არის ტექნიკური მცნელები, რომლებსაც დღეში დავუშვათ თითოეულ მოთამაშეს მაგალითად დღეში ორჯერ ჯამში 1 საათი შეიძლება კრებაზე მოუწიოს ყოფნა ყოველდღე და იქ არის საუბარი ძირითადად სისტემებზე, შეტევის და დაცვის სისტემებზე, სტრატეგიაზე თამაშის, მოწინააღმდეგის თამაშის განხილვაზე და აი ციფრებისთვის თუმცა მე მაქვს გზად ხოლმე ნებისმიერ შემთხვევაში რომ დაჭირდეთ უნდა გქონდეთ რა ხო და ანუ მაგიტო მაქვს დრო რომ ის განვლილი თამაშებია და უკენა თამაშებია და სანამ მოვა ეს ნოემბერი მანამდე უკენათ ივნისში ითამაშეს და მაგიტო გასაგები და ბარემ ერთსაც ითხოვ და მე ამოუწურავ ამით მე რესკოპსაც ექნებათ ალბათ კითხვები აი ეს ერთ ანუ ამ ვიდეო ანალიზის გუნდურად რაღაც მუშაობის უნარით რაღაც ეგეთი თემა იყო თქვენთან რა ერთ სლაიდზე აი მაგ შემთხვევაში ახალგაზრდა ზოგადად გითხრა თუ ჩვენთან როგორ ხდება ანუ ერთი ის მაინტერესებს ახალგაზრდებისთვის უკეთესია რაღაც ესე და ხან ხდება ხოლმე რომ ცოტა ანუ ეს შენიშვნის მიღებას
ფსიქოლოგიურად არამდგრადი არა, ადამიანები რაღაცა ისე იღებენ ხოლმე რა, ან ცოტა არასწორად როგორ. არა ლევან, არა. აქ არ არის საუბარი შენიშვნის მიცემაზე. გუნდური არასოდეს მწვრთნელები არ ესაუბრებიან მოთამაშეებს გუნდური განხილვისა და დამსახურებებზე. ეს აუცილებლად ხდება ერთ-ერთზე შეხვედრებისას მოთამაშეებთან. თუ რაიმე სათქმელი აქვს, რომ სხვადასხვა მიზეზია მაგისთვის, რა თუნდაც ახალგაზრდა არ იყოს და გამოცდილი მოთამაშე იყოს, არც მას არ ესიამოვნება იგივე იმ ახალგაზრდას თვალწინ რამე ისეთ შენიშვნას თუ მისცემ. ყველაზე არ არის საუბარი, არიან ბევრი პროფესიონალები, ვინც ამ ნებისმიერ კრიტიკას სწორად უყურებს და სწორად აფასებს. გუნდური შეფასება იმიტომ არის ლევან მნიშვნელოვანი, უფრო მეტად მნიშვნელოვანი. აქ არის როგორც გუნდური, ასევე ჯგუფებად მუშაობაზე საუბარი რა. გვაქვს ესეთი მეთოდი მუშაობის ნაკრებში, ეროვნულ ნაკრებში, რომ დაყოფილია გუნდი შეტევის ჯგუფი არის, დაცვის ჯგუფია, შერკინების ჯგუფია, ფეხის დარტყმის ჯგუფია და ისინი აფასებენ როგორც ჩვენ თამაშებს, ასევე კონკრეტული დავუშვათ შეტევის ჯგუფი უყურეს მოწინააღმდეგის დაცვას და შემდეგ უკვე ასე ვთქვათ მინი პრეზენტაციას აწყობს დანარჩენი გუნდის წინაშე თავიანთ რეკომენდაციებს დებენ თუ როგორ უნდა შეუტიოთ ამ გუნდს. დაცვის გუნდი ფიქრობს რომ აი რაში არიან ძლიერები, შეტევაში რა კუთხით არიან ძლიერები და როგორ დავიცვათ თავი. დაუშვათ რა. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ ჯგუფში, როდესაც ჯერეთი პირველ რიგში იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ ყველაზე კარგად ჩანს ამ დროს, ყველაზე კარგად იკვეთება ამ დროს ლიდერები, ვინ არიან გუნდში და ყალიბდებიან კიდევაც ლიდერებად რა. როგორც წესი ესეთი ვინც გონება გახსნილი მოთამაშეა, უფრო მოფიქრალი მოთამაშეა, შესაბამისად ის ყოველთვის უფრო მეტად აქტიურობს და დროთა განმავლობაში ყალიბდება ლიდერად რა. რაც ეს ლიდერების ფუნქცია გუნდში ძალიან მნიშვნელოვანია. ყოლია ჩვენ ფორმაციის სხვადასხვა დროს ფორმაციის ნაკრები, სადაც ლიდერი არ ყოლია და მაგის გამო წაგვიგია თამაშები, რომ საჭირო მომენტში არ ყავდა საჭირო მოთამაშე, ვინც დაუშვათ გაამხნევებდა ან იაქტიურებდა მოედანზე და მოკლედ შეცვლიდა თამაშის დაუშვათ ბედს რა. ანუ ერთი ფაქტორი არის რომ ლიდერების ფაქტორი, მეორე ფაქტორი ის არის რომ ახალგაზრდა მოთამაშეს ეძლევა საშუალება რომ თავისი აზრი დააფიქსიროს, თავის თანასწორად იყოს დაუშვათ სიტყვაზე აბსოლუტურად ახალ ბედა მოთამაშე მამუკა გორგოძის გვერდზე და მიშან არიაშვილის და ასე შემდეგ რა, გამოსტილი მოთამაშეების გვერდზე და მანაც თავისი აზრი თქვას და წვლილი შეიტანოს გუნდის სტრატეგიაში. თავის გაცილებით უფრო მნიშვნელოვნად და გუნდის ნაწილად აღიქვამენ. ანუ ძალიან დიდია ფსიქოლოგიური ფაქტორი, მან პოზიტიური ასპექტი, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური ფაქტორი. მადლობა ამოწურავი პასუხისთვის. მადლობა. არაფერს. მე მაქვს ერთი კითხვა, ანუ ისმის? კი, კარგად. რა მაინტერესებს, მოკლედ, ანუ ტიერ 1-ის გუნდებთან თამაშის დროს რა, ბოლო 2 წლის მონაცემებით რა, სულთა სტატისტიკური კითხვა მაქვს. ანუ საშუალო მონაცემები, აი ბურთის ფლობის რა გვაქვს და ყველაზე მეტი ბურთი, აი დაახლოებით აი მე რასაც უყურებ, ყველაზე დიდი პრობლემა ბურთის ფლობაში გვაქვს. ანუ დაახლოებით რა პროცენტი გვიჭირავს ხოლმე ტიერ 1-ის გუნდებთან ბურთი, ანუ ეგ მონაცემები თუ გვაქვს რა. არა მაქვს, არა, როგორ არა მაქვს, მაგრამ აი ესე მომზადებული არა ვარ და დაჯგუფებული არა მაქვს. ესე ანუ ყველაზე მეტი აი იდეაში რომელ გუნდთან მქონდა, ეგ ხო არა გაქვთ გამოფლილი ან რაღაცა. ერთი წამით
აი მაგალითად რო ავიღოთ შარშანდელის სტატისტიკა. ნუ შედეგზე ხა კაი გუნდთან რო ეთამაშები, იმათზე ანუ რაც შეიძლება დიდი ხანი თუ არ გიჭირავს ბურთი, მან უკვე პრობლემები გაქვს და ანუ ეგ მაინტერესებს. ეს არის ზოგიერთი სტატისტიკა, რასაც მსმენელები ითხოვენ ხოლმე. ამ შემთხვევაში აქ გვაქვს ჩვენ ბურთის ფლობა. უელსთან 47% ჰქონდა, ურუგვაისთან 59%, ფიჯისთან 46 და ავსტრალიასთან 25. თელ თამაში. აი წავიკითხე წერდა რომელიღაც თქვენგანი პირველი ტაიმის და მეორე ტაიმის ბურთის ფლობაც არის აი შემდეგი მომდევნო ორი რიგი. თუ არ ჩავთვლით რა, ну საშუალოდ პირველ ტაიმში უფრო მეტი ბურთი გვაქვს ჩვენ, აი 53 საშუალო მაჩვენებელი. აი ეს ყვითელი უჯრა ვიდრე მეორე ტაიმში. ეს მთელი მსოფლიო ჩემპიონატის საშუალო მაჩვენებელია ჩვენს მიერ ნათამაშებით თამაშების. ხო, რავი, აი ციფრები ესე ამბობს რა. გასაგებია. სხვა ციფრები გაინტერესებთ რამე? ანუ ისა ძირთადი აი სტატისტიკა ანუ შენთან უფრო სტატისტიკის კუთხით მაინტერესებს, აი ტიერ-1-ის გუნდებთან სად არის ხოლმე ყველაზე დიდი სხვაობა რა. ერთი წამით რაღაცას გაჩვენებთ. ეს ჩემი ანალიზი არ არის, ეხლა რასაც გაჩვენებთ, ეს არის მსოფლიო რაგბის სტატისტიკოსები, ვინც არიან ანალიტიკოსები, უпростоრად მაგათი მოწოდებულია. ერთი წამით ეხლავე გაჩვენებთ. ჩანს კარგად. აი ეს არის ზოგადი ერთ-ერთი ჩანს. არ ჩანს? არა. ხო. ხო, აი ეს არის ესეთი შედარება. ანუ აგიხსნით როგორ წერია რა თვალსაზრისით, როგორი შინაარსი რა მოკლედ რა აქვს ამას, როდესაც ხვდებიან ტიერ-1-ის და განმარტებებიც აქვს აქვევით. მოდით ეს განმარტებები წავიკითხოთ. რა დასკვნაა რა გამოტანილი. და ბურთის დაკარგვა გვის რა ქვია და აიმსახურა თუ როგორც არის რა. როგორც წესი, ანუ თერნოვერები ბურთის მოყვება არის ტიერ-1, როდესაც ქვეყანა ერთი გუნდი ტიერ-1 როცა ეთამაშება, ერთ-ერთი გამარჯვებისთვის საწინდარია, ასე ვთქვათ, რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ როდესაც ტიერ-2-ის გუნდები თამაშობენ, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს თურმე. რა შეიძლება აქედან დავასკვნათ მაგალითად? გესმით ხმა? კი, ცოტა მარს თუდად ისმის, მაგრამ ისმის. ხო, ანუ აი აქ არის ესეთი რაღაცა, აი უყურეთ, წერია რომ უფრო მეტი ჯარიმა რომელმა გუნდმაც მიიღო 53%-ში იგებს რა, ანუ უფრო ნაკლებ ჯარიმის შემთხვევაში რომელ გუნდის ნაკლებ ჯარიმას იღებს, ის ტიერ-1-ის გუნდებს შორის იგებს როგორც წესი.
turnover-ი რომელსაც მეტი აქვს, ის გუნდი 73%-ში იგებს რა. ანუ თუმცა ტიერორის ქვეყნების გუნდებს შორის მნიშვნელობა არ აქვს turnover-ებს, არანაირი გავლენა არ აქვს. სამაგიეროდ გავლენა აქვს ვინც ტიერორის ქვეყნებში, ვინც მეტ ლელოს დებს, ან დაუშვათ პირველ ტაიმში ვინც იგებს ხოლმე, მაღალი ალბათობით ის გუნდი იგებს რა ტიერორი, როცა ტიერ-2-ს ეთამაშება. აი ქვედა ცხრილში მაგალითად სადაც ტიერ-1-ის ტიერ-2-ს ეთამაშება. ხო. აქ აქ მაგალითად ერთი წამით გადავხედოთ. ხო. აი ნახეთ ხვევით განმარტება. მეტ ლელოს ვინც ეხლა აქ ყველა წესით ყველგან ეგრე უნდა იყოს, მეტ ლელოს ვინც დებს და პირველ ტაიმში იგებს დაუშვათ. უფრო მეტი ბურთი აქვს და ნაკლებ ჯარიმას იკიდებსო, ის გუნდი იგებსო. ანუ არაფერი სასწაული მან დაწერია, როგორც ხედავთ, ანუ თუ გვინდა ჩვენ ტიერ-1-ის გუნდს მოვუგოთ, მაგრამ მინიმალურად მანამდე უნდა დავიყვანოთ ჯარიმების რაოდენობა და ბურთი დავიჭიროთ რა. და ეს გაზრდის ჩვენი მოგების ჩანს რა. ანუ მე მგონი იქ ბურთის მოპოვების ფაზაში მაგალითად აუტი და მსგავსი რაღაცეები. არა, ეს არ არის მაგის სტატისტიკა, ანუ ეს არის ზოგადი ანალიზი. უფრო სწორად როგორიც ესეთი რაღაცა ცებიდან გამომდინარე, შემდეგ კეთდება ხოლმე აი ეს პროგნოზები ვის რა შანსი აქვს მოგების რა. და უმეტეს შემთხვევაში ამართლებს ხოლმე პროგნოზები, იქიდან გამომდინარე, რომ მაღალი ალბათობით ეხლა როცა უწერიათ რომ 73%-ია იმის ალბათობა, რომ ვინც მეტ ლელოს დადებს, ის გუნდი იგებს ტიერ-1 და ტიერ-2 შორის რა. სავარაუდოდ ეგრეც იქნება რა. 100 თამაშიდან 73-ში ეგ მოიგებს, ხო? ამას თუ დაემატა კიდე ის რომ დაუშვათ როგორ არის? ხო, ნაკლები ჯარიმა აიღე და პირველი ტაიმი მოიგე, თითქმის 100 უტოლდება უკვე მოგების შანსი. დავით, რა მაინტერესებს ბოდიში, ცი? ეს ბურთის ფლობა გასაგებია, ხო, მაგრამ მნიშვნელოვანია შენ ბურთის ფლობის დროს როგორ იყენებ ამ შენ. უფრო მნიშვნელოვანი არის რამდენი მეტრაა გავლილი ბურთით გუნდს. შეიძლება ბურთის ფლობა კონდეს გუნდს მეტი, მაგრამ ამ დროს შენი ბურთით გადაადგილება წინსვლა იყოს ძალიან ცოტა, იმას ნაკლები კონდეს და ბურთით გადაადგილება კონდეს გაცილებით მეტი და აუცილებლად აი სტატისტიკა თუ გაქვს რა. იცით როგორ არის არა გვაქვს ზოგადად ეგ სტატისტიკა, მაგრამ ჩვენ თვითონ არ ვაკეთებთ მაგას მეტრებს მესმის უბრალოდ ესეთი სტატისტიკა თუ სადმე დევს, რომ აი მაგალითად ვიც უფრო მეტ ბურთით ვიც უფრო მეტს მოძრაობს, ხო, ის ალბათ ჩვენაზე რაღაცა პროცენტით მოგებული იქნება რა. იცით როგორ არის ახლა თქვენთვის არ არის ეს ხელმისაწვდომი რა ეს. ხო, არა, მესმის იმიტომ გისვავ შენ. ხო, ანუ ნაკრების იმას რა ქვია, ხალხს ასე ვთქვათ, ნაკრებების ვინც მუშაობთ, ჩვენ გვაქვს მოკლედ ეს გაჩვენებთ ახლა ჩანს ჩემი ხო ეკრანი. კი ჩანს, მაგრამ მე კომპიუტერი გაფუჭებული მას ტელეფონზე ვერაფერს ვერ ვხედავთ რა. ხო. მოკლედ ამ ინფორმაციას ჩვენ რასაც ძანებთ ახლა იმიდან ვიღებთ, ოპტადან ვიღებთ, პორტალია, ვებ პორტალი ეგეთი, რომელიც ნაკრების ანაკრებო თამაშებს ჭრის და როგორც დაჭრილი თამაშებით, ასევე სტატისტიკითაც გვამარაგებს მაგათ მონაცემით სარგებლობთ ხოლმე. კი, როგორ მართალი ძანდები თქვენ ხშირ შემთხვევაში საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს. მე გაგახსენებთ მაგალითად ზელანდიის სოფლიო ჩემპიონატზე ინგლისს რო ვეთამაშეთ დანიტინში. დიახ. 80-20-ზე იყო ბურთის ფლობა ჩვენ სასარგებლოდ პირველ ტაიმში ინგლისთან. საბოლოო ჯამში ახლა საკმაოდ
პირველი ტაიმის ანგარიში არ მახსოვს, აბა 17-ით 10 იყო. 10 იყო პირველ ტაიმში. კარგათაც ვითამაშით, უბრალოდ რაღაცები ვერ გამოვიყენით, თორე თამაშის ისა იყო რა, არ იყო. საბოლოო ბურთის ფლობაც ჩვენ სასარგებლოდ იყო საკმაოდ კაი სხვაობით, თუმცა ვერ ვიტყვი რომ დიდი ანგარიში წავაგეთ ის, ანუ საკმაოდ ესეთი გაძაბული თამაში იყო და თამაშა. ხო, მაგრამ ანალოგიურად დავუშვათ, მე შემიძლია გაგახსენოთ, ეხლა არ არის თანაბარი გუნდები, მაგრამ ამერიკას რო ეთამაშება ხოლმე მავრები ეთამაშებიან. ხშირ შემთხვევაში ბურთის ფლობა გაცილებით მეტი აქვს ამერიკას ხოლმე, აძლევენ თამაშის საშუალებას. ბოროტიანები ამბობენ, რომ მაგაში ამერიკა ფულს იხდის საკმაოდ დიდს მაგ თამაშებში. ესენიც აძლევენ თამაშის საშუალებას, მაგრამ როგორც წესი დიდი ანგარიშით უგებენ რა. კონჩეტევა როგორც წესი 10 მაქსიმუმ 15 წამი გრძელდება ხოლმე მაგათი ამერიკასთან და 15 წამიან შეტევებში უდებენ ლელოებს. იმ დროს მაგას ვამბობ ზუსტად, უფრო მნიშვნელოვანია ბურთით რამდენს გარბი ხარ, შენ რომ მოიპოვე ბურთს, ჩვენი ნაკრების ძირითადი თამაში არის აიღე მიეძალე და ნაბიჯ. ისინი დაითრევენ ეგრევე ჰოპ და უკვე 20-30 მეტრი გამული. კი ბატონო, მაგიტომ არის, იყო მაგაზე საუბარი წინა სემინარებში რა. კონჩეტევის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია. შეტევიდან დაცვაში გადაწყობის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა. ფეხით თამაში ძალიან მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ ფეხით თამაშის პინპოკის შემდეგ ვინდა პოზიციას იკავებს და ეს რა თქმა უნდა არის გამიზნული ნებისმიერი დარტყმა და არ არის სპონტანური. რაც შეიძლება მომგებიან სიტუაციაში და კარგ შესატევ პოზიციაში როგორც კი მოხდება გუნდი ეგრევე მიდის და ხშირ შემთხვევაში ლელოთი ამთავრება ხოლმე მაღალი დონის გუნდები რა და მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მართალი ბრძანდებით აბსოლუტურად და მაგ ციფრებს ანუ ჩვენ თვითონ არ ვერ ვჭრით რა მაგ ინფორმაციას ჩვენით ვერ ვიღებთ და იმათ გაკეთებულს ლით სარგებლობთ რა. კი ბატონო, ეგ როგორც გუნდური, ასევე ინდივიდუალური მოწინააღმდეგის მოთამაშეების შეფასებისასაც გვადგება ხოლმე. ინდივიდუალურად ვინ რამდენს დარბის რა მოგვით. დიახ, გისმენთ. დავით, მე ვარ ზურავა, რა მინდა იცი კითხო? აი მოწინააღმდეგის ვიდეო ანალიზი როცა გინდათ გააკეთოთ, ანუ გაიშფროს. რამდენი თამაშით ხელმძღვანელობთ ხოლმე, ანუ ბოლო 3 თამაში დაახლოებით ბოლო 5 თუ შეიძლება დაგვარად ბევრი ხა, მაგრამ იცი როგორ არის? აი თუ არ მეშლება ხა ზუსტად შეიძლება არ მახსოვდეს. აი რუმინეთს ეხლა მაგალითად რო ვეთამაშეთ, პირველ თამაში ხო ქონდა რუმინეთთან. მაგათ ქონდათ ერთი თამაში ნათამაშები ნოემბერში ჰონკონგთან თუ ვიღაცასთან რა თუ არ მეშლება შეიძლება ესპანეთში მეშლებოდეს და ნოემბერში სხვა თამაში არ ქონდათ და ორი თამაში ქონდათ ივნისში ნათამაშები აი საკმაოდ დიდი პერიოდია მაგრამ სხვა შესაძლებლობა არ ქონდა და მაგ 3 თამაშის ანუ 1 ნოემბრის და 2 ივნისის თამაში და პლუს ჩვენი შარშანდელი ნათამაშები მაგათთან რა რაც ქონდა საშუალება რომ გვენახა და უფრო ადრინდელ თამაშს უბრალოდ აზრი არ აქვს ეხლა მით უმეტეს ეხლა რომ რუმინეთს ახალი მცველთა შემადგენლობა ყავდა კი ნახეთ სტილიც შეცვლილი იყო მაგრამ ნუ კრიტიკულ სიტუაციებში მაინც მაგათი სტილი დაცული იყო რა რასაც თამაშობდნენ იმას თამაშობდნენ თუმცა გაცილებით უფრო ბძოლისუნარიანი გუნდი იყო და გახსნილი წელს კი ნახეთ რა ადგილა დავით კიდევ ერთი კითხვა მაქვს აი ეს და თუ გვაქვს ზურა ბოდიში საშუალება თუ გვაქვს ანუ მინიმუმ 3 და ნუ მაქსიმუმ 5 თამაშიდან რა უფრო პერიოდსაც გააჩნია რა დროს აქვს ნათამაშები ხო აი პერიოდს გააჩნია ზოგადად ნაკრებებისთვის 3 თამაში საკმარისია ხოლმე ან წინა
კომპანიას მოიცავს რა. და საკმარისია ხოლმე რა, იმიტომ რომ ბევრი თამაშის ყურებისათვის დრო მაინც არ არის ხოლმე იცი შენელი. ხო, კიდე რა მაინტერესებს იცი დავით, ინდივიდუალურად როცა ვიდეო ანალიზს აკეთებ და ჭრით მოთამაშეებისთვის. სად ნახულობენ, ანუ რამე ახალი აპლიკაცია ხო არ არსებობს, სადაც არა, ჩვენ გუნდის კომპიუტერები ცალკე გვაქვს ზურა. ხო, გუნდის კომპიუტერები, ლეპტოპები გვაქვს ცალკე, რომელიც გუნდის ოთახში დევს ხოლმე და დაჭრილ თამაშებს შიგნით წერ და მერე თვითონ ნახულობენ რა. არა, აპლიკაცია არაფერი არ გვაქვს. ანუ ინდივიდუალურად გადაგზავნა არ ხდება, ხო, მოთამაშეების? არა. იქ როცა შეკრებაზე ვართ, იქვე ნახულობენ და იმაშვებიან. მადლობა დავით, დიდი მადლობა სემინარისთვის და კიდე კითხვებზე პასუხის გაცემისთვის. არაფერს რა მადლობა. ერთი კითხვა მაქვს. ეგ ნაკრებების შემთხვევაში როცა არის, მაგრამ კლუბების შემთხვევაში მთლიან სეზონზე რო არის, მაშინ როგორ ხდება ეგ? კლუბები თამაში საქართველოს გულისხმობ? თუნდაც საქართველოს, თუნდაც უცხოეთით, რა ვიცი. კლუბებში აქ როგორ წესი, ვიდეო ანალიზი, რა ვიცი, მე აკეთებს ვინმე? ყველა ვაკეთებთ. ხო, მაშინ აი დიმარ რა იყო კაცო, ლევან, რამდენი თამაშის ანალიზს აკეთებ ხოლმე მოწინააღმდეგის? გააჩნია აქაც რა, ძირითადად ბოლო ორი. როგორ არის იცი ლევან? ხო, ბოლო ორი კი ბატონო. როგორ არის იცი ლევან? როდესაც ხანგრძლივი არის ტურნირი რა. აი, ხშირად ხო არის ესეთ შემთხვევა, რომ მოწინააღმდეგის თამაშს პირველი ტურიდან იწყებ დაუშვა და სისტემატურად ჭრი თამაშს, ხო? შენი გუნდისას რო ჭრი, ყოველთვის ჭრი კიდე მომდევნო კვირაში ვისაც ეთამაშები იმ გუნდის და ისე ხდება ხოლმე დაუშვათ, რომ ზოგიერთ ტურში აღმოჩნდება, რომ ვისაც ეთამაშები, იმისი ყველა წინა თამაში დაჭრილი გაქვს რა. ან უმეტესობა რაც ითამაშია რა და სიტყვაზე მე-6 ტურში ეთამაშები გუნდს, რომლის წინა 4 თამაში დაჭრილი გაქვს რა. და გააქვს შესაძლებლობა, მაგრამ როგორც წესი არ ამგონია ვინმე ახერხებდეს იმას, რომ ძალიან ბევრი თამაში კონდეს მოწინააღმდეგის დაჭრილი და და სასურველი რამდენია, ანუ რამდენი თამაში უნდა გაიგოს. გააჩნია, იცი, აი, გეტყვი ახლა რა შეიძლება საქმე, აი მაგალითად თუ შენ აუტი გინდა მოუგო მოწინააღმდეგებს და მის აუტებს განიხილავ, სასურველია, რომ რაც შეიძლება მეტი თამაში განიყოს რა. იმიტომ რომ არის გუნდები, რომელიც ერთ კვირაში ერთი რაღაცა ჯგუფის აუტებისას აგდებს, მეორე ანუ ერთნაირ აუტებს არ აგდებს, რაღაცა პერიოდულობით გაიმეორებენ ხოლმე რა. სიტყვაზე სამ თამაში ერთხელ აგდებენ ერთ და იგივე აუტს. თუ ამას კარგ ანალიზს უტარებ, მაგას ამოიცნობ დაუშვათ. ან დაუშვათ სხვა სისტემით აგდებენ აუტებს რა. როგორც წესი ახლა ძალიან ბევრი აუტი არავის არ აქვს რა და ჩვენთან ჩემპიონატში თუ ყავს კაი ფტომელები არ არის ძნელი აუტის დალაგება. ეგ რაც შეეხება აუტს, მაგრამ ღია თამაშს რაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ 2-3 თამაში ყოველთვის საკმარისია რა, რომ მოწინააღმდეგის თამაში ამოიცნო. იმიტომ რომ სამწუხაროდ არ აქვს ჩვენ ჩემპიონატს ის რესურსი, რომ რადიკალურად შეცვლოს თამაშის ტაქტიკა, სტილი, მანერა, რაღაცა ეგეთი გუნდები ვერ ყავს სამწუხაროდ და ბოდიში ერთი დავით ბოდიში ლევან ორ თამაშს ჭრი კვირიდან კვირამდე? ბატონო მოწინააღმდეგის ლევანის რას ჭრი ძირითადად გაუტი, საწყისი და ანუ სუფთა დრო რა და ხშირად ხო რა სტატისტიკას ახლა მოწინააღმდეგის სტატისტიკაზე ძალიან არ ვირევის არა მაგრამ სტატიკას ვამბობ სტატიკას შერკინება თქვათ და აუტი გაქვს დაჭრილი რა მაინტერესებს აი მარტო აუტი და საწყისი რა ძირითადად ფეხით თამაშსაც რაღაცეებში უკვე შერკინედან როგორ ანვითარებს შეტევას თქვათ არ გინდა საქართველოს ჩემპიონატის 80% შერკინებიდან ბურთი არ გადის რას ლაპარაკობ კაცო ჩემთან რო თამაშობ არ ჭრი შენთან ახლა ყველაფერს ხო არ გეტყვი
ჩემთან რო თამაშობ საერთოდ ვერ მოვიგე შერკინება და რატომ საჭირო. არა, ძირითადად რასაც არის, აი მაგალითად შერკინება, ძირითადად შერკინებიდან სტატიკურ სიტუაციებსაც ნაკლებად მიდის მაგაზე მუშაობა, იმიტომ რომ ძირითადად თქვენ თამაშობთ, ლელო თამაშობთ და რამოდენიმე ერთი ძირითადად შედარებით ძალიან ცოტა გუნდი თამაშობს, რომ შერკინებიდან რომ რაღაცას გეგმავდეს რა. არა და შერკინება ძალიან კაი შესაძლებელია, კაცო. კი, არა და ძირითადად ითვლება აუტი რა, აუტია ყველაზე მნიშვნელოვანი რა. ახლა მეც გამიკვირდა, იმიტომ რომ ახლა ორ თამაშს ერთ კვირიდან კვირამდე ორ თამაშს დაჭრა აუტები და ზოგადი შეხედულება რა, ეგრე ერთ თამაშს წინა თამაშს ვაკვირდებით, თუ რაღაცა ისეთი არ აქვს, ასე რომ იმიტომ რომ ჯერეს ერთი არც არავინ არ ამყავს დაჭილი, მე და ზაზა ვართ მარტო და აი ფიზიკურად ვერ მოახერხებს მაგას. არა, მე ჩემი თამაში როგორც მინდა, ყავს ისა რომ კლიანი ისა მოდის დაჭრილი და მოწინააღმდეგეს მე თვითონ იმაშვები რა პროგრამით რაღაცა ისეთი ვაკეთებ. არა, ჩემსა მეც როგორ ვარ იცი, მე რაც უკვე ვხედავ, რაც მინდა, მე იმ ვიდეოებს ან ამოვჭრი, ან ვაფშე ქრონომეტრაჟით ვეტყვი, რომ აი ეს მომენტზე ვაჩვენებ და იმას განვიხილავთ. ანუ საქართველოს ჩემპიონატზე ცუდი წარმოდგენა ნუაქვს რა, გაროჩი რა. არა. რაც რესურსი გვაქვს იმის ფონზე ხოშიან რა თამაშობთ რატო კი რა. ხო, მკითხე და გეტყვი, მაგ რესურსზე გეტყვი. ჩვენაც გვაქვს ხა ნაკრებში ეგ პროგრამა საკმაოდ ძვირიანია რა და აი ეს საქართველოს ჩემპიონატში არის ან უფასო პროგრამები რომ გამოიყენო გუნდებმა ეს აი უფასო პროგრამები ლევანის კითხე ვიჭრიო. აი მე მაგ აი ჩემმა ის ჰაკერმა მეგობარმა კიჭამ გამიკეთა და რავი ვიყენე. რომელი პროგრამაა ეგ უფასო? ანუ ვიცადე, წავიკითხავ, ვიხავე გეტყვი. ვიდეო ედიტორ რაღაცა ის არის. ეს დაფიში დაეგენივე რა? არა, რაღაცა სხვა ისა მაქვს და რაღაცებს რა ძალიან მარტივია და კარგია. იცი რა არის სიმონ, აი მსგავსი ეგ ხა არ ვიცი რამდენად მარტივია და რამდენად ბევრ რამის დაჭრის საშუალებას გაძლევს არა. ანუ მე მაგალითად ვიცი ისეთი ხალხის, ვინც პრემიერში ჭრის და რაღაცა ისეთი ვიდეო მონტაჟის პროგრამაში და ეს ძალიან რთულია დამიჯერეთ რა. ძალიან დიდ დროს მოითხოვს რთული მაგალითად. ხო და აი მაგიტო ვითარ რომ აუტები და რაღაცა მარტივ რაღაცას დაჭრი და ისე რთულია. მით უმეტეს მაგიდან ციფრების ამოღება გამორიცხულია. ხო, მანდ ვარ ზუსტად რომ არა, იმიტომ გამიკვირდა რა ორ თამაშს მოწინააღმდეგე ყოველ კვირას ახლა ორი თამაში მოწინააღმდეგეს ორი თამაში დაჭრა, ცოტა იმიტომ გამიკვირდა. რა შესაძლებლობა გვაქვს იმის მიხედვით ახლა ორ თამაშს კი არა, ერთ თამაშს ვერ დავჭრი ნორმალურად რა. ვიცი რა, გამოგა. ყველა თამაშის ისა რა თქო რა სხვა ჭრის რა, ანუ ხო, არა, მესმის ადამიანები რომ ეგ პროგრამა თვითონ კავშირის პროგრამა აქვს და რაღაც ანაზღაურებადია ეგ და გამზადებული. ხო, აი სხვა ამბავ. ეგ უკვე სხვა ამბავია. ანუ ჯამში არის თუ 12 პუნქტამდე რაღაცა მოდის რა დაჭრილი რა. დავით, აი ეს მაგაზე გინდა ერთ სიტყვას ვიტყვი. ხო, მიდი, მითხრე. ანუ მაგა აქტუალობაზე ვიტყვი ხა. მან ხა მარტივად რო აგიხსნათ რა ამ ხელა სხვაობა არის რა. თქვენ რასაც საუბრობთ და მე რასაც ვაკეთებ რა. მე ერთი თამაშის დაჭრას ვანდომებ დაახლოებით საათნახევარს დროს და ამ საათნახევრის მერე მე მაგ თამაში ხო მაგ დაჭრილი და პლუს მაგ დაახლოებით 300-მდე მონაცემი ციფრი. ესე იგი შენ ამბობ დავით რომ სტატისტიკაც დაგაქვს უკვე საათნახევარში. ავტომატურად უკვე როცა სრულფასოვნად როცა მაგ დაჭრილი თამაში, ანუ იმ საათნახევარში ეს არის საუბარი არა ინდივიდუალურზე, გუნდური. ხო, რა თქმა უნდა. იმ საათნახევარში დაახლოებით 300-მდე ციფრი მაქვს, მაგრამ 300 ციფრიდან მაგალითად აი წეხან მე გაჩვენეთ ერთი სლაიდი, სადაც იყო ლაივში რასაც ვიყენებთ, ხო? მაგ ცხრილში მაგალითად სადღაც 100-მდე მონაცემი არის გამოყენებული, რომ ის ლაივში რომ ის მონაცემები აიღოს, რომ დათვალოს ტერნოვერები, შეტევაში ბურთის დაკარგვა დაუშვათ, მაშინ რა ქვია, დროები, ტერიტორიების მიხედვით და რაღაც.
ანუ სტატისტიკა რომ მივიღო, ეგ სტატისტიკა საკმაოდ ბევრი მონაცემია ხოლმე საჭირო, რომელიც ერთმანეთთანაა დაკავშირებული, მაგრამ მე რო თამაშს დავჭრი, ერთი ღილაკის ხელის დაჭერით ეგ ციფრები ყველა გამოდის ავტომატურად. და ეგ პროგრამა ბოდიში შეიძლება თქვი და ვერ გავიგე რა ღირს ეგ აი მაგალითად რამე კლუბმა რომ დაითრიოს იცით როგორ არის ის ვერსია რაც მე მაქვს რა ანუ ყველაზე საუკეთესო ვერსია მაგი ღირს 5400 евро წლიურად მაგრამ ამას აქვს ისეთი ფუნქციები რომელიც არ ჭირდება ახალ დამწყებს რა ანუ სიტყვაზე ვიზახოთ თქვენ თუ არას დროს არ გამოგეყენებთ პროგრამა ხო რამე ისეთი რომელიც გამოგვადგება უფრო შეგიძლიათ იყიდოთ 800 ევროიანი თუ არ ვწდები მინიმალური წელიწადში თუ არ ვწდები არის 800 ევროიანი უნდა გადავამოთ ბოდიში 1280 евро მიგადავიხადეთ ჩვენ რაც აქვს ანუ ეგ მინიმალური მე რაზეც გეუბნებით მაგას იყენებს ჩვენი 20 წლამდე და 18 წლამდე ნაკრები და მეტნაკლებად ყოფნით ხო ლადო და ზურა აქ ხართ ზურა მაგება მოიხალა და არა აქ ვარ კი ო აქ აყოფილა ზედმეტი ყოველთვის არაფერი არ არის შენსას რომ ადარებ და ჩვენი ძალიან ღარიბია მაგრამ სამუშაოდ რას ლაპარაკობ ანუ საკმარისზე და ზური ბოდიში აი რაგი ისა რა კლუბის დონეზე რო კონდეს მაგალითად აი ეგ იყო შეკითხვა რა მე ვფიქრობ რომ ძალიან არა საკმარისი იქნება ჩემი აზრით კლუბზე და ერთ თამაშს ამდენ ხანს მოუნდები ზური აი დაჭრას მაგალითად მე ნაკლებად მიწევს თამაშების დაჭრა აი პატარძეულის თამაშს რო ვჭრი ხოლმე ხა რამდენ რამეს აირჩევ რამდენი ღილაკი გექნება იმაზეა დამოკიდებული მაგალითად ჩემი დერეფანი შერკინება მოწინააღმდეგის დერეფანი შერკინება ღია თამაში რაკს არ ვჭრი ხოლმე ხა თუ მინდა დავჭრი ცალკე რაკს კეტევა დაცვა ცალკე ხო რა და სუფთა bowling play სადღაც საათ ნახევარში უკვე მორჩენილი ვარ ხოლმე მე ოღონდ მაგის სპეციალისტი არ ვარ ანუ მე ხო რა თქმა უნდა დათო საათ ნახევარში რასაც აკეთებს საათ ნახევარში მე იმას ალბათ 15 დღეში ვერ გავაკეთებ რა ანუ ეგ ნუ ხო ეგ ხა შენ პროგრამა სხვა არის რა თქმა უნდა არა პროგრამა იგივე არის პროგრამაზე არ არის დათო ეხა სუმაგის სპეციალისტია რა მაგ საქმის და პროგრამა იგივეა ეგ მეორე თემა არა მე ვთქვი რომ ჩვენი შენთან შედარებით იმ პროგრამასთან შედარებით ღარიბიაო და იმიტომ ღარიბია მაგრამ ისეთი რაღაცები აკლია დაუშვათ რაც ანუ ძირითადი ფუნქციები რაც დასაჭრელად არის და სტატისტიკის ციფრების ამოსაღებად ეგ ყველა ფუნქცია აქვს მაგ ვერსიასაც კი გამოყენება რა ფასით ვიდევით 1280 евро? ჩვენ 20%-იანი ფასდაკლებით ვიყიდეთ ბოლოს ახლა გადავამოწმე და 1280 евро დაგვიჯდა თითო ლიცენზია. ერთი ლიცენზია მიდის ერთ მაკის კომპიუტერზე. მაგრამ იცით რა არის რომ ახლა რაღაცით თუ არ დაიწყო კლუბებმა რა ახლა ერთ დროს დაუშვათ ალბათ თქვენს თითოეულ თვეთაგანი რაღაც დისკები და კასეტები დავრბოდით და ვაჩვენებდით და ვახვევდით და რაღაცა ხო მაგრამ იყო დრო მაგალითად ისიც არ მქონდა ხო დისკების ჩასადე DVD პლეიერიც არ მქონდა რა ხო რაღაცით რო დავიწყეთ ერთით მე უკეთესი ვნახეთ და საშუალება გამოძებნეთ და ეწყობა რა ნაკრებში მე ეროვნულ ნაკრებში ჩვენც რო დავიწყეთ ერთი კამერით დავიწყეთ რა ერთი კამერა მქონდა რა ის დრონი და რა ის რამე და ის მქონდა პროგრამა რომლითაც 15 საათი უნდებოდი დაჭრას თამაშის ფრანგული პროგრამა იყო 15 საათი თამაშჭრიდი და იყო შანსი რომ თამაში აი 5 წუთი რო ქონდა დარჩენილი დასაჭრელად ის რაღაცა პატარა მოწყობილობა დაეკიდებოდა და მქონდა ეგეთ შემთხვევაში ახლიდან მომიწია ეს 15 საათი დამეჭრა ხო მაგრამ რაღაცით რო დავიწყეთ მე გაუმჯობესებაზე მუშაობ კი როგორ არ მაინტერესებს არსებობს ესეთ კიდე მაშინ შოტლანდიად რო იყოს რაღაც ნაკ სპორტი არის რომელისთვისაც მაკიც არ არის აუცილებელი და გაცილებით იაფია თუ არ ვჩდები რაღაც $800-მდე ჯდება რა თუ მაშინ როგორც მაგან თქვა და შეგიძლია იქირაო ეგ პროგრამა წლიურად შეგიძლია შეისყიდო რაღაცა პაკეტები არის რა ანუ შეგიძლია რაღაცა 10 წლიანი შეისყიდო შეგიძლია წელიწადში 10 წლიანს თუ შეისყიდი უფრო რა თქმა უნდა
იაფად გამოგდის ვიდრე ის რო გამარა ეხლა მაგ ინფორმაციას სად ავიღებ ზური ეს ის შოტლანდიელი რო იყო ჩამოსული თუ არ ვწდები ლუკა კილასონიას აქვს ქონდა მაგაზე ინფორმაცია რაღაცეები იმან თქვა ნაკ სპორტი სახელწოდებაც მახსოვს რომლისთვისაც აუცილებელი არ არის რომ მაინც და მაინც Macintosh-ი ქონდეს რა შეგიძლია ჩაულებრივ იმაზე Windows-ზე მუშაობს. Windows-ზე ამუშავა, მაგრამ ანალოგიური პროგრამაა, რასაც როგორია პროგრამა, რა არის, რანაირად მუშაობს, არ ვიცი, ეს ისა ზურა მე გეტყვი, მაგი პროგრამის, მაგი კომპანია ვინც შექმნა და ვინც ეგ პროგრამა დაწერა, ადრე მუშაობდა ეგეც ამ სპორტ კოდის კომპანიაში და გამოეყო და წავიდა თავისი დაარსა და გუშინ იყო თუ გუშინ წინ კიდე ერთი პროგრამა არის, კუთხეები ქვია, ანგელს ქვია, თუ როგორ არის. ხო და ნუ ანალოგიური პროგრამა აქვს იმათა და ისიც მუშაობდა ამ კომპანიიდან და არგენტინელია ეს ტიპი და იმანაც პრეზენტაცია ჩაგვიტარა თავის პროგრამაზე. და დემოვარი ვერსიიდან ჩამიწერა დღეს და გასინჯეო იქნება მოგეწონოთ და რაღაცა კლუბებთან მაინც რეკომენდაცია გაუწიოთო, მაგრამ ფაში სხვაობა იცი როგორ არის ზურა, რაღაცა მგონია მაინც არგენტინული აფერისტობა და რა არის, ის ვერსია, აი გეტყვი ახლა რატო ვიზახ. 1500 евро თქვა ჯერ წელიწადში რა. საკმაოდ ძალიან. ხო, მაგრამ ეს არისო იმის დონისო, რაც მე რომ მაქვს რა, 5400 евро მასე თქვა რა. მე უფრო იაფიანი არ გითხრა არაფერი, ანუ ხო უნდა თქვას, კაცო გვაქვს ნაკლები ამდენ ნაკლებფასიანი, არ უთქვია, ცოტა ხანში გითხრა, რომ 1500 ხო ღირსო და თავის დატრეინინგებიანად და რაღაც მომსახურებიანათო კიდე 200 евро ემატება 1700. ცოტა ხანში მე ვკითხე, რომ მეთქი ისა რა ქვია, რაღაცა რაზე მითხრა, რაღაცაზე მითხრა კიდე 250 евро და იმაზე პორტატული iPad-ის აპლიკაცია ჭირდება კიდე რომ თუ გინდა დისტანციურადაც გამოიყენო და იმას კიდე 250 евро. საბოლოო ჯამს ხო მე სტატისტიკებს თვითონ არ აკეთებენ. სადღაც ვებს იმაზე უკეთებს სხვა რა და უფასოა კაცო ეგაო, მაგრამ ვებ-სივრცე მე უფასო ჯერ არ მინახია და ალბათ რაღაცა იქაზგებს და საბოლოო ჯამში რა ჯდება მაინც ვერ გავარკვია. ხო და ასე რომ ეხლა მე რას ვფიქრობ, იცი რომ ეხლა 1700 евро სხვას რო თავი დავანებოთ უეჭველი ის, ხო? აგერ თუ მაქვს მე 1280-იანი ვერსია, თუნდაც ნაკლები შესაძლებლობა გქონდეს ვიდრე იმ 1700-იანს. მაგრამ აკმაყოფილებს, რატო უნდა გადავიხატო 1700? როცა შემიძლია 1200 გადავიხატო რა. გამიგე? და მით უმეტეს ეხლა შენ რამდენი წელია უკვე სპორტ კოდში მუშაობ 20 წლამდე ნაკრებში, ხო? და ეხლა შენ რომ მოგიტანონ ახალი პროგრამა, რომელიც პირველად ხედავ ვაფშე და ეს ძველი თამაშები ყველა დაჭრილი გაქვს სპორტ კოდში. კი, გადმოტანადია ამ ახალ პროგრამაში, მაგრამ სათავოთ უნდა გადმოიტანო მთელი ის ვარჯიშები და თამაშები, რაც აქამდე გიკეთებია, გაიგე და თან ფაშიც არ იძლევა შენ შემთხვევაში ახლა შეღავაც რა. შენ შემთხვევაში ვიძახი ახლა მე მაქვს ეს ჯვრიანი ვერსია, მაგრამ თქვენ ხო არ გაქვთ ჯვრიანი ვერსია და ახლა 1700-იანი და 1280-ია რა. დავით, რამე ხო არ არის სპორტ კოდზე ახალი, აქო შეგეკითხები, როდის? არა, ძმა, ახლა ერთი პერიოდი რაღაცა ფული გამოჩდაო ჭორის დონეზე გავიგე და 100-ს დავარეკინე იქნება გადაიხადონ მეთქი ეხლა დრო თავზე საყრელი გვაქვს და რამდენი რამის გაკეთება არის შესაძლებელი და გაჩერებული ვარ ვაფშე ვერაფერს ვერ ვაკეთებ. გაკეთებას არ ვჩივა, რაც გაკეთებული მქონდა იმის ფორმატაციასაც ვეღარ ვაკეთებ, იმაში მაგ დატოვე. ვიდეოებად გასწავლი როგორ ამოიღო თუ გინდა. ხო? ევრებში ვერა, მაგრამ ცალკე ვიდეოებს ამოიღე. კაი, მე იმას ვიზომაში, ამაზე ხა ამაზე დრო დავხარჯოთ. ხო, კი, ცალკე რა თქმა უნდა. ერთი ის იყო, სტაჟირებაზე იყო რაღაც საუბარი და ეგ რაღაც კარგი იდეაა და ხო არ აპირებთ რამეს ან რა სტაჟირებაზე ამბობ? აი ვიდეო ანალიზის რაღაც სტაჟირების იდეა გამოთქვეს. ვინმე სურვილი კონდეს რომ ისწავლოს, თუ არის მაგის შესაძლებლობა რომ ვინმე მასწავლოს რა. შესაძლებლობა არის, ახლა მეც არ დაგზარდებით
ოღონდ იცით როგორი რაღაცა არის ადამიანს ვისაც სწავლა უნდა ამისი რეალურად გაკვეთილი რო ვთქვა 1-2-3 გაკვეთილი რა სადღაც 2-3 საათიანი სავსებით საკმარისია რომ აუხსნა ადამიანს როგორ მუშაობს ეს პროგრამა რა დანარჩენი არის პრაქტიკის საქმე რაც არ უნდა კარგად ვიცოდე ახლა მე დღეს სისტემატურად თუ არ მუშაობ ახლა დამთავრდა ხო IENS და ნოემბრამდე არ მაქვს ნაკრების თამაში ახლა მე თუ აქ ჩემპიონატის თამაში არ დავჭერი როცა მიდის ჩემპიონატი ნოემბერში ფორმიდან ვარდები კი ფორმიდან ვარდები და გავიწყდება და ახლა ადამიანს რომელსაც არ უმუშავია არასოდეს და არ იცის პროგრამა დაუშვათ 3 დღე 8 წუთი ავარჯიშებ და ამეცადინებ იმან თუ არ იმუშავა სისტემატურად რა თქმა უნდა დაავიწყდება ყველაფერი და აზრი არ არის ანუ იმ შემთხვევაში აქ აზრი ამ ტრეინინგებს თუ უკვე გაქვს პროგრამა ხო რა თქმა უნდა ისე ახლა მე მოხვიდე დაუშვა და გასწავლო ან ვინმე გამოუშვა და ვასწავლო მე ისე უნდა გასწავლო ნახე უჭი დროის დაკარგვა იქნება როცა მე უკვე პროგრამა გექნება მე ახლიდან მოუწევ სწავლა რა გასაგებია ავით ეს რომ მოდის სტაჟიორი რა სკილს რაღაცებს რო წერთ მე არ უყურებ და რა სკილსები ჭირდება რომ ანუ ინგლისური უნდა იცოდეს და მინიმალური ინფორმატიკა ძალიან დიდი პლუსია თუ რეგბიც იცის კომპიუტერიც კარგი ნორმალურად იცის და ინგლისური თუ იცის ლათ უკეთესი რა ეხლა რეგბი და კომპიუტერი თუ იცის და ინგლისური არ იცის არა ინგლისური სარწოდნა ანუ საჭირო სიტყვებს ხო ისწავლის რა რამდენი კია მე მაგალითად ფრანგული საერთოდ არ ვიცი და სულ თავიდან წეხარ ვთქვი ფრანგული პროგრამა მეთქი იმას მენიუს ფრანგული ქონდა და ტერმინები რაგბის ყველა ფრანგულად ეწერა რა დაახლოებით ესე 200 სიტყვა ამ დაჭრაში და ერთ კვირაში ვისწავლეთ ხო ის შერკინება აუტი თამაშგარე ფეხი დარტყმა და ასე შემდეგ რა რაც საჭირო იყო ერთ კვირაში აღარ მჭირდებოდა ჩახედვა და ასე რომ სასურველია რომ ინგლისური იცოდეს პერსპექტივისთვის, მაგრამ რეგბი რო იცი და კომპიუტერთან მუშაობა შეუძლია და უკვე საკმარისია იმისთვის, რომ ნორმალურად იმუშაოს. კი. ინგლისური რა არის? რა რაზეა ესეთ ინგლისურზე? აი მაგალითად არის ხოლმე რაღაც აი ეხლაც ივნისში რაღაცა და ესეთი ონლაინ სემინარი ტარდება ჩემი კუთხითაც რა World Rugby და ნუ მე ვიღებ მონაწილეობას. მე რო არ ვიცოდე ინგლისური ხო? უბრალოდ ვერ მივი, რაც არ უნდა მაგარი ვიდეო ანალიტიკოსი ვიყო, არა, ვერ მივიღებ მონაწილეობას. იმიტომ გეკითხებიან რა დონეზე. ანუ ამ ყველაფერს რომ მოვისმენ მე ამ იმას სემინარებს და როცა ის იყო რა ქვია სტელენბოში ჩატარდა ადრე და იქ პრაქტიკულადაც ვიმუშავეთ ასე ვთქვა დავიარეთ ეს ყველაფერი ბოლოს ფიდბექი მომთხოვეს რა ანუ რა აზრის ახარ რა იყო კაი რა იყო ცუდი რა გავაუმჯობესოთ რა რეკომენდაცია გაქვს რა მიზნები გაქვს და ასე შემდეგ და ელემენტარულად ახლა ინგლისურ თუ არ იცი ახლა ვერც გავიგებდი რა მელაპარაკენ და მეც ვერ ვეთყოდი ხო ჩემ პასუხს ხო რა თქმა უნდა ასე ბაზარია რა თქმა უნდა მაგიტო ნებისმიერ შემთხვევაში არა მე ისე ვთქვი ხა ინგლისური მაგალითად მე ინგლისურის არ ვცნობდა მე ვთქვი უბრალოდ შეიძლება ფრანგული იცის ადამიანმა ან ესპანური და აი ამ პროგრამას ფრანგულად შეუულებრივად გადაიყვან მენიუს და ხდება ფრანგული ხო არა მე იმიტომ ვთქვი სიტყვაზე თორე ხა თუ მაგეთი ადამიანი გინდა და გუნდში გჭირდება ინგლისური ახლა ის პრობლემა არ არის კი, გუნდში ხო, მაგრამ მე ვიძახი აი მაგ პროფესიის ანალიტიკის კუთხით თუ აპირებს გაგრძელებას და განვითარებას, მაგ შემთხვევაში კარგია თუ ეწოდინება რა. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა სემინარისთვის დაგემშვიდობებით, ნახვამდის. კარგად, დავით, მეც დაგემშვიდობები, დიდი მადლობა. აი, დავამთავროთ მაშინ. ნახვამდის. თუ რაიმე კითხვები გექნებათ, ტელეფონის ნომერიც არ არის ჩემი დამალული და როცა
აქვია იმას აი ეს ვირუსი გადაივლის, მე შეხვედრა შეგვიძლია და რა ვიცი, მე მზად ვარ რომ დაგეხმაროთ ყველას. ეგ ძალიან კაი იდეაა და დიდი სიამოვნებით იქნება შევხვდებოდი. კი ბატონო, კარგით, დროებით ნახვამდის. კარგად.